მოგესალმებით, ძვირფასო აბიტურიენტებო. მიხარია, რომ ისევ შევხვდით ერთმანეთს და თქვენ გახსოვთ ჩვენი მიზანი, ჩვენ უნდა დაგეხმაროთ ეროვნული პროგრამის გამეორებაში და მოგცეთ შესაბამისი რჩევებიც, რომ თქვენ უკეთ მოემზადოთ და უკეთ წარმატებით ჩააბაროთ გამოცდები. ჩვენი დღევანდელი თემა იქნება ძველი რომი და ჩვენ დღეს ვისაუბრებთ ისეთ თემაზე, როგორიც არის ძველი რომის წარმოშობის ისტორია, ასევე სამოქალაქო ომები, რომის იმპერიის საგარეო და საშინაო პოლიტიკა და ასე შემდეგ. ხა, გავაზიაროთ ჩვენი პრეზენტაცია და თქვენ ხედავთ უკვე ძველი რომი, რომელიც ძველი რომის ისტორია პირობითად არის დაყოფილი სამ პერიოდად. პირველი პერიოდი ეს გახლავთ მეფეების ეპოქა, ძველი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეებს მოიცავს. მეორე ეს არის რესპუბლიკის ხანა, ძველი წელთაღრიცხვით მე-6 პირველი საუკუნეებია და მესამე იმპერიის ხანა, ძველი წელთაღრიცხვით მიაქციათ ყურადღება პირველი და ახალი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნეები. ძველი რომის ისტორია ალბათ გახსოვთ თქვენ დასრულდა 476 წელს, როდესაც ის ვესკუთებმა აიღეს. მოდით ჯერ ვისაუბროთ რომი მეფეების ხანაში. აპენინის ნახევარკუნძულზე, დღევანდელი იტალიის ტერიტორიაზე, ძველი წელთაღრიცხვით პირველი ათასწლეულის პირველ ნახევარში გაჩნდა პატარა ქალაქ სახელმწიფო რომი, რომელმაც თანდათანობით მსოფლიო ისტორიაში ერთ-ერთი უდიდესი იმპერია შექმნა. აი რომის შემდგომში უკვე მისი სიძლიერის ხანაში მისი სახელმწიფოებრივი წყობა, განსაკუთრებით კი რომაული სამართალი საფუძვლად დაედო დღევანდელი ცივილიზებული სამყაროს სამართლებრივ და ამავდროულად პოლიტიკურ მოდელებს. თვითონ რომის დაარსების ძალიან ბევრი ლეგენდა არსებობს. გადმოცემის თანახმად, ძველი წელთაღრიცხვით მე-8 საუკუნეში აპენინის ნახევარკუნძულზე მდინარე ტიბრის ნაპირას მდებარე 7 ბორცვზე ძმებმა რომულუსმა და რემუსმა დაარსეს ქალაქი რომი. უფრო თუ დავაზუსტებთ თარიღს, ეს იყო ძველი წელთაღრიცხვით 753 წელს. რომის სამხრეთ-აღმოსავლეთით მდებარე ქალაქის ალბა ლონგას მეფემ წინასწარმეტყველების საფუძველზე განიზრახა, რომ ეს ძმები რომულუსი და რემუსი დაეხოცა და ისინი მდინარე ტიბრში გადაყარა. მაგრამ ბავშვები ძუნგელმა იპოვა, გამოკვება და აი ამიტომ არის, რომ რომის სიმბოლო გახლავთ ძუნგელი ბავშვებით. გაიზარდნენ ეს ბავშვები და გადაწყვიტეს, რომ შური ეძიათ ალბა ლონგას მეფეზე. ასეც მოხდა, რის შემდეგაც ძმებმა მახლობლად საკუთარი ქალაქი რომი დაარსეს. რაც შეეხება ნახევარკუნძულს, მის სამხრეთ ნაწილის, აი მდიდარი მცენარეული საფარი და საქონლის სიმრავლით მოხიბლულმა ძველმა ბერძენმა კოლონისტებმა იტალია, ანუ ხბორების ქვეყანა უწოდეს. რომის პირველი ლეგენდარული მეფე იყო ერთ-ერთი ძმა, რომულუსი. აქ ცოტა ისეთი ტრაგიკული ამბავი მოხდა, როდესაც რომულუსმა მოკლა საკუთარი ძმა რემუსი, მერე თვითონ დაარსა ეს ქალაქი და საკუთარი სახელიც უწოდა. როგორც ხვდებით უკვე ამ პერიოდის რომს სათავეში უდგას მეფე, რომელსაც სახალხო კრება ირჩევდა. მეფემ ხედართ მთავარი და ამავდროულად უმაღლესი ქურუმიც იყო და უმნიშვნელოვანესი სასამართლო გარჩევების დროსაც სასამართლოს ის თავმჯდომარეობდა. ამ დროს, რომულუსის დროს, ანუ რომის მოქალაქეები იყოფოდნენ პატრიციებად და პლებეებად. აი ესე ორ სოციალურ ფენად იყო მაშინ რომის მოსახლეობა დაყოფილი და მოდით ახლა ვისაუბროთ, ვინ არიან ეს პატრიციები, რას წარმოადგენენ და ვინ არიან პლებეები და ასევე ვისაუბროთ მათ უფლებებზეც. რომის უძველესი მოსახლეობის შთამომავლებს პატრიციებს უწოდებდნენ. სხვა ადგილებიდან გადმოსახლებულებს და მათ შთამომავლებს კი პლებეებს.
აი პატრიციებისგან განსხვავებით პლებეებს სათემო მიწიდან ნაკვეთი არ ეკუთვნოდათ, თუმცა რომის ჯარში სამსახური მათი მოვალეობა გახლდათ. პატრიციების უხუცესები უხუცესთა საბჭოს ქმნიდნენ და მას სენატი ერქვა. ეს სენატი იყო მეფის სათათბირო ორგანო, მაგრამ აქ მინდა აღვნიშნო სენატის უფლებები, ანუ სენატის მოვალეობა და სენატის ფუნქცია მეფობის დროს არ იყო ისეთი ძლიერი, როგორც შემდგომ მოგვიანებით პერიოდში რესპუბლიკის ხანაში და ამას მოგვიანებით კიდევ ერთხელ შევეხებით. მოკლედ ამ სენატში თავიდან შედიოდა 100 პატრიცი, მოგვიანებით მისი რაოდენობა 300-მდე გაიზარდა და აი ასეთი უთანასწორობა პატრიციებსა და პლებეებს შორის პლებეების უკმაყოფილებას იწვევდა და ისინი ჯარში სამსახურზე უარს ამბობდნენ და ამ პრობლემის მოგვარებას შეეცადა რომის მეექვსე მეფე სერვიუს ტულიუსი და მან ძალიან ბევრი რეფორმები გაატარა რომში. ნახეთ, ერთ-ერთი რეფორმა ითვალისწინებდა იმას, რომ ყველა ის ადამიანი განურჩევლად წარმოშობისა, ვინც საკუთარი ხარჯით სამხედრო სამსახურს გაივლიდა, რომის მოქალაქე გახდებოდა. და ისინი ქონებრივი ცენზის მიხედვით დაყო 5 კატეგორიად. მოდით ახლა ვნახოთ, თუ როგორი დიფერენცირება და როგორი განსხვავება იყო ამ კატეგორიებს შორის. მოქალაქეთა თითოეულ კატეგორიას უნდა გამოეყვანა მისთვის დაწესებული შეიარაღებით გარკვეული რაოდენობის სამხედრო ერთეული, რომელსაც ცენტურია ერქვა. თუ პირველ ჯგუფს ევალებოდა გამოცხადება სრული შეიარაღებით, აბჯრით, ბრინჯაოს მუზარადით, მრგვალი ფორმის ფარით, ასევე საწივე აბჯრით და ასე შემდეგ მახვილი ჩუბით თავისთავად, ბოლო მეხუთე კატეგორია კი შეიარაღებული იყო მხოლოდ შურდულებით და ქვებით. პირებისგან, რომლებსაც ჰქონდათ პირველი კატეგორიის მოქალაქეთა ქონებრივი შესაძლებლობები, დაკომპლექტდა მხედრების 18 ცენტურია და ცენტურია გახდა არამხოლოდ სამხედრო, არამედ პოლიტიკური ერთეულიც. და სახალხო კრებაზეც მოქალაქეები ცენტურიებად იყოფოდნენ და თითოეულ კატეგორიას იმდენი ხმა ჰქონდა, რამდენი სამხედრო ცენტურიაც გამოყავდა. და აქვე გეტყვით, რომ პირველ კატეგორიას 80 ცენტურია გამოყავდა. ანუ გამოდის, რომ აქ სწორედ ეს ქონებრივი დიფერენციაცია მერე ხმის უფლებებზეც აისახებოდა, ხო? უპირატესობა მიენიჭა იმ დიდარ მოქალაქებს პირველ კლასს, რომლებსაც სულ აი მთლიანად ჯამში არსებული 193 ცენტურიიდან მხედრებთან ერთად 98 ცენტურია გამოყავდათ. მოგეხსენებათ, რომს 7 მეფე ჰყავდათ, ჩვენ ვახსენეთ პირველი მეფე რომულუსი და რომის მეორე მეფე გახდათ ნუმა პომპილიუსი. და თქმულების თანახმად სწორედ ნუმა პომპილიუს შეუქმნია რომაელებისთვის კანონები. კიდევ ერთი ფაქტი, რომელიც უნდა აღინიშნოს, არის ის, რომ რომს ჩრდილოეთით ესაზღვრებოდა ეტრუსკთა მიწები. ეხლა ვინ არიან ეს ეტრუსკები, რას წარმოადგენენ? ეტრუსკები იტალიის წამყვანი ტომი იყო, მათი 12 ქალაქ-სახელმწიფო ქმნიდა კავშირს და მნიშვნელოვან კულტურულ და პოლიტიკურ ძალას წარმოადგენდა და რომის რამდენიმე მეფე, სხვათაშორის, იყო ეტრუსკული წარმომავლობის. ახლა ვისაუბროთ რომის უკანასკნელ მეფეზე, ეს არის ტარკვინიუს სუპერბუსი, იგივე ტარკვინიუს ამაყი. სწორედ ეს ადამიანი, რომელიც რომის უკანასკნელი მეფე გახდა, საკუთარი ამპარტავნების მსხვერპლი იყო. ტულიუს სერვიუსის სიძე, რომელმაც მეფე მოკლა და თვითონ გამეფდა, რომაელებმა და თვითონ რომმა ვერ აიტანა მისი სასტიკი მართველობა და ძველი წელთაღრიცხვით 509 წელს ის ჩამოაგდეს და გააძევეს ქვეყნიდან. ამის შემდეგ ქვეყანაში მყარდება რესპუბლიკური მართველობა და ამიერიდან რომს მეფე უკვე აღარ ჰყავს. და იმავე ძველი წელთაღრიცხვით 509 წლიდან ქვეყანაში რესპუბლიკური წყობა მყარდება. ადრეული რომის რესპუბლიკა მეფის გაძევების შემდეგ სახალხო კრება პატრიციების წრიდან ერთი წლით ქალაქის ორ მართველს, კონსულს და მათ დამხმარე სხვა თანამდებობის პირებს ირჩევდა.
ქვეყანაში დიდი უფლებები მიენიჭა სენატს. აი მე ვახსენე, როდესაც მეფობის პერიოდზე ვსაუბრობდი, რომის მეფობის ხანაზე, იქაც იყო სენატი, რომელიც მეფის სათადბირო ორგანო გახდა. მაგრამ რადგანაც მეფეს გაცილებით მეტი უფლებები და ფუნქციები ჰქონდა ვიდრე სენატს, ამიტომ სენატს მეფობის პერიოდში იმხელა ძალა არ ჰქონდა, რამხელაც მე უკვე რესპუბლიკის პერიოდში. სენატის უფლებები რა იყო? ახლა ის განაგებდა ხაზინას, წყვეტდა ომის და ზავის საკითხებს, ამზადებდა სახალხო კრებაზე გასატან საკითხებს, არჩევნების გზით შექმნილ მართვა გამგეობას ლათინურად რესპუბლიკა, ანუ საერთო სახალხო საქმე ეწოდა. რესპუბლიკის დამყარების შემდეგ უკვე პლებეების მდგომარეობაც იცვლება. ძველი წელთაღრიცხვით მე-5 საუკუნის დასაწყისში პლებეებმა უკვე მიიღეს იმის უფლება, რომ მათ საკუთარი წრიდან აერჩიათ თავიანთი ინტერესების გამტარებელი პირები, რომელთაც ერქვათ სახალხო ტრიბუნები. თავიდან 2, შემდეგ 10 და ასე შემდეგ. მოკლედ, მათ ჰქონდათ უფლება შეეცვალათ კონსულებისა და სენატის ის გადაწყვეტილებები, რომლებიც უშუალოდ მათ, ანუ პლებეებს ეხებოდა. ამისთვის საკმარისი იყო ტრიბუნს ეთქვა ერთი სიტყვა ვეტო, ლათინურად ვეტო ნიშნავს კრძალავ, და ეს გადაწყვეტილება არ იყო მიღებული. მიუხედავად ამისა, პლებეები რომის სრულუფლებიანი მოქალაქეები მხოლოდ ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნისთვის გახდნენ. სახალხო კრება, ანუ ლაშქარი, ლაშქრის კრება, ყველა მეომარს აერთიანებდა, რომლებიც 3 და 30 კურიად იყვნენ გადანაწილებულნი. ლაშქარი მართლა ძალიან დიდ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებებში იღებდა მონაწილეობას, ოღონდ ეს არ იყო რომელიმე კონკრეტულ ეპოქაზე არ არის საუბარი, ანუ მთელი რომის ისტორიის მანძილზე ყოველთვის ლაშქარს ჰქონდა განსაკუთრებული მნიშვნელობა და ამაში თქვენ დარწმუნდებით დღევანდელი შეხვედრის დასრულებისთვისაც, რომ ნამდვილად ასე იყო. განსაკუთრებით დიდი იყო სახალხო კრების როლი რესპუბლიკის ხანაში. სამეფო ხელისუფლების გაუქმების შემდეგ უკვე სახალხო კრება იღებს კანონებს და ირჩევს ყველა დონის მოხელეს. და ხმის მიცემის სისტემას ახლა მართალია დემოკრატიულს ვერ ვუწოდებთ, რატომ? ახლა მებრძოლის ხმის ფასი განისაზღვრებოდა მისი როლითა და ფასით ბრძოლის ველზე. ანუ რაც უფრო მეტად გამოიჩენდა ბრძოლის ველზე თავს ადამიანი, მის ხმას უფრო მეტი ძალა ჰქონდა. კენჭისყრა ცენტურიების, ანუ ასეულების მიხედვით ხდებოდა და ეს ასეული, აი პირობითი ერთეული იყო. ის აერთიანებდა 100 მძიმე შეჭრულ ქვეითს და შესატყვისად ნანო სამხედრო ძალას. კანონების მომზადება და მათ აღსრულებაზე ზედამხედველობა, აგრეთვე მოხელეების კონსულტირება და შესაბამისი დოკუმენტების გამოცემა უკვე სენატის ფუნქციებს წარმოადგენდა. სენატორთა რაოდენობა თანდათანობით იზრდებოდა. 300 წარჩინებულს ემატებოდნენ ყოფილი კონსულები და პლებეების აღზევებული წარმომადგენლები. რომში აღმასრულებელი ხელისუფლება არჩეული მოხელეების, მაგისტრატების ხელში იყვნენ. მოხელეებს ირჩევდნენ 1 წლით და ერთ თანამდებობაზე ირჩევდნენ 2 პირს, ოღონდ თანასწორი უფლებებით, რაც განაპირობებდა მათ კოლეგიალურ მოქმედებას და გამორიცხავდა რომელიმეს ძალაუფლების უზურპაციას რომელიმეს მხრიდან. ამას ემსახურებოდა სწორედ ის, რატომ ირჩევდნენ 2 პირს ერთ თანამდებობაზე. რესპუბლიკის უმაღლეს თანამდებობად მიჩნეულია კონსული. კონსულები სარდლობდნენ ლაშქარს ომში და ამავდროულად განაგებდნენ ფინანსებსაც. განსაკუთრებულ შემთხვევაში, მაგალითად ომის დროს, კონსულებიდან აირჩეოდა დიქტატორი, რომელსაც აბსოლუტურად განუსაზღვრელი ძალაუფლება ენიჭებოდა, თუმცა მხოლოდ და მხოლოდ 6 თვით. აი კონსულის თანამდებობაზე ყოფნის შემდეგ რომაელი მოქალაქე შეიძლებოდა აერჩიათ ცენზორად. აი ახლა რა ხდება ამ დროს? ცენზორი, წარმოიდგინეთ, დგას ყველა თანამდებობაზე მაღლა, იმიტომ რომ მის ფუნქციებში შედიოდა ადათებისა და ქონებრივი ცენზისთვის თვალყურის დევნება, მოქალაქეთა გადანაწილება ქონებრივ ჯგუფებში და დააკვირდით იმათი დასჯა, ვინც ზნეობრივ ნორმებს დაარღვევდა. და რასაკვირველია, აი ეს უფლებები, რაც ცენზორს ჰქონდა მინიჭებული გარკვეული თვალსაზრისით,
კონსულებზეც და სენატორებზეც მაღლა აყენებდა, ხო? პრეტორები ძირითადად წარმოადგენდნენ სამართალს. თავდაპირველად ისინი განიხილავდნენ დავებს რომის მოქალაქეთა შორის, შემდეგ კი დავებს უცხოელთა მონაწილეობითაც. კვესტორები პასუხისგებელნი იყვნენ ხაზინაზე, ედილები ქალაქის სამსახურებზე და აქედან მხოლოდ სამ თანამდებობას, დიქტატორებს, კონსულებს და პრეტორებს განუსაზღვრელი უფლებები ჰქონდათ თავიანთ სფეროებში. სხვა მოხელეებს დანარჩენს, რაც ჩვენ ახლა ჩამოვთვალეთ, ხო? ამათ უკვე შეზღუდული უფლებები ჰქონდათ. მართალია, მოხელეთა შორის იყო გარკვეული იერარქია დადგენილი, მაგრამ ერთი, აი, რაზეც მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო, რა შემთხვევაში შეეძლო რომაელს დაეკავებინა მაღალი თანამდებობა? ნახეთ, მას ჯერ შედარებით დაბალ თანამდებობებზე უნდა ემუშავა, ამასობაში მას ასაკიც მოუწევდა და რა თქმა უნდა გამოცდილება შეიძლება უპირველეს ყოვლისა, აი ამ საფეხურების გავლის შემდგომ იმას შეეძლო რომ დაეკავებინა მაღალი თანამდებობა. და კიდევ ერთი გასათვალისწინებელი ფაქტორი რაც არის, რომ ეს მაღალი თანამდებობის პირი მხოლოდ კანონს ემორჩილებოდა, არა სენატს, არა ვიღაცა სხვა თუნდაც მასზე უმაღლეს თანამდებობის პირს, მხოლოდ კანონს. რომის რესპუბლიკური წყობის ძირითადი ინსტიტუტები შენარჩუნებული იყო იმპერიის არსებობის პირველი საუკუნეების მანძილზე, ეგრეთ წოდებულ პრინციპატის ეპოქაში და ამაზე ჩვენ ცოტა მოგვიანებით ვისაუბრებთ. იმპერატორი იყო ქვეყნის პირველი პირი, ფორმალურად პირველი სენატორის, ფაქტობრივად კი თავარსარდლის რანგში გვევლინებოდა. ასე რომ დააკვირდით, ფუნქციების მკაფიო გადანაწილებაა, ხო? ხედავთ თქვენ ახლა თვალნათლივ ხელისუფლების სხვადასხვა შტოს და სახალხო კრება, სენატი და ასე შემდეგ სხვადასხვა თანამდებობებს შორის ძალიან ქმედითი აღმოჩნდა ეს ურთიერთობები რომისთვის და სანიმუშო ადგილი დაიკავა ახალი დროის ცივილიზებული ქვეყნებისთვისაც. მე ვფიქრობ, ძალიან ბევრი გრამ შეიძლება იქნას გათვალისწინებული რომის ისტორიიდან. გარდა სახელმწიფო მოწყობის პრინციპებისა, დღევანდელი დემოკრატიული ქვეყნები ემყარებიან რომალთა მიერ შემუშავებულ სამართლის პრინციპებს, ძირითად ცნებებსა თუ საქმის წარმოების ძირითად პროცედურებს და ჩვენამდე არის მოღწეული საკმაოდ მრავალფეროვანი იურიდიული ლიტერატურა, აი მაგალითად ცნობილი იურისტების გამოსვლები სასამართლოში, მათ შორის ყველაზე ალბათ განსაკუთრებული აღნიშნის ღირსია მარკუს ტულიუს ციცერონის ნაშრომები და აი ამ სამართალთან დაკავშირებით ძალზე მდიდარ მასალას თავი მოუყარა იმპერატორმა იუსტინიანე დიდმა ახალი წელთაღრიცხვით მე-6 საუკუნეში. მან ფაქტობრივად შეძლო თავი მოეყარა ყველა დოკუმენტისთვის და მიამატა მის პერიოდში გამოცემული დოკუმენტები და ძალიან საინტერესო, ამას სხვა შეხვედრის დროს ვისაუბრებთ იუსტინიანე დიდის შესახებ. მოდით ახლა ვისაუბროთ, რა იყო რომის რესპუბლიკის წარმატების მიზეზი. პირველ რიგში ალბათ ის, რომ რომი იყო კარგად ორგანიზებული სახელმწიფო, თავისი ძლიერი ჯარით და მოქნილი საგარეო პოლიტიკით. ეს სამი ფაქტორი გამომყავი იმისთვის, რომ თქვენთვის კარგად დამენახებინა თუ რა იყო რომის წარმატების მიზეზი. რომი თანდათანობით ზრდიდა თავის გავლენას მეზობლებზე და რიგრიგობით ამარცხებდა და იმორჩილებდა მათ. და რომაელთა სახელს უკავშირდება ასეთი გამოთქმა: დაყავი და იბატონე. რა ზუსტად ასახავს მათ პოლიტიკას იტალიური ქალაქების მიმართ და რამაც შეაძლებინა ერთ ქალაქ სახელმწიფოს, აი ამ პატარა რომს, საიდანაც დაიწყო მან განვითარება, თავისი ტოლი ქალაქების ან კიდევ უფრო ბევრად დიდი ერთობის, მაგალითად ეტრუსკების დაპყრობა. რომის ჯარი და მის მიერ იტალიის დაპყრობა აპენინის ნახევარკუნძულზე ბუნებრივია იწევდა იმას, რომ აქ სხვადასხვა ეროვნების ხალხი ცხოვრობდა. რომი მათ 200 წლის განმავლობაში ეომებოდა და ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნისთვის მთელი იტალიის დაპყრობა მოახერხა. განსაკუთრებით დიდი წინააღმდეგობა გაუწიეს რომაულ ჯარს სამხრეთში მდებარე ბერძნულმა ქალაქ სახელმწიფოებმა. თუმცა
რომაული ჯარის სიძლიერემ და ორგანიზებულობამ ომის ბედი რომის სასარგებლოდ გადაწყვიტა. ამ ბრძოლებს ახლა მოგეხსენებათ, ზოგადად ამ პერიოდში ძალიან ძლიერი ჯარი სჭირდებოდათ, ხო, ბუნებრივია. ამიტომ მოდით ახლა ვისაუბროთ, როგორი იყო რომაული ჯარი, რისგან შედგებოდა და ასე შემდეგ. ანუ რომაული ჯარი შედგებოდა ლეგიონებისგან. ერთ ლეგიონში 4500 მეომარი იყო. აქედან 3000 იყო მძიმე შეიარაღებული და 1200 მსუბუქად შეიარაღებული გახდათ ქვეითი და 300 მხედარი ამავდროულად. ადრეული რესპუბლიკის ხანაში რომის ჯარი იყო ორად გაყოფილი და თითოეული მათგანი ერთ-ერთ კონსულს ემორჩილებოდა. ბრძოლას იწყებდნენ, ან თავისი სტრატეგია ჰქონდათ, რა თქმა უნდა, სტრატეგია ბრძოლის და სტრატეგოსი გადამწყვეტი იყო ბრძოლების დროს. აი სხვა ქვეყნების მაგალითზე შეგიძლიათ თქვენ დააკვირდეთ. ბრძოლას მსუბუქად შეიარაღებული მეომრები იწყებდნენ და ისინი მოწინააღმდეგეებს შურდულით ქვებს და ხელშუბებს ესროდნენ. ალბათ გაგახსენდათ, ხო, რამდენიმე წუთის წინ სწორედ ამაზე ვსაუბრობდით. ამის შემდეგ ბრძოლაში ერთვებოდნენ მძიმე შეიარაღებული ქვეითი ლეგიონერები, ისინიც ჯერ ხელშუბებს ესროდნენ მტერს, შემდეგ კი უკვე ხმალ ამოღებულები ესმოდნენ თავს. აი ამ ხელჩართულ ბრძოლაში მათ ჰქონდათ ესეთი მოკლე მახვილები, რაც ძალიან მოსახერხებელი იყო აი ეს ამ ტიპის შეტაკებების დროს. ქვეითებს ფლანგებიდან ცხენოსანი ჯარი იცავდა, რომელიც საჭიროების შემთხვევაში ერთვებოდა ბრძოლაში და იმავე დროიდან მეომრებს დაენიშნათ გარკვეული გასამრჯელო, ალბათ რაც მათი მოტივაციისთვის იქნებოდა ძალიან სასარგებლო. რომი მოგეხსენებათ, რომ მოდითგანვე მილიტარისტული სახელმწიფო იყო და მას ყოველთვის გამოარჩევდნენ მამაცი და კარგად ორგანიზებული ჯარით. ეს შეიძლება ესე ითქვას, რომ მისი მახასიათებელია. მეზობლებთა მრავალსაუკუნოვანი ბრძოლის შედეგად რომი მცირე პატარა იმ ქალაქ სახელმწიფოდან უძლიერეს, ანუ შეიძლება ესე ითქვას, რომ ყველაზე დიდ იმპერიად იქცა. თუმცა მინდა გითხრათ, რომ რომს აი ამ სოფლიო ლიდერობის გზაზე გამოუჩნდა მეტოქე, როგორიც გახდათ კართაგენი. როგორც ჩანს, კართაგენსაც ჰქონდა ის ამბიცია, რომ ის ყოფილიყო ჰეგემონი მსოფლიოში და განსაკუთრებით აქ საუბარია ხმელთაშუა ზღვაზე გაბატონებისთვის ბრძოლაზე. ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნის პირველ ნახევარში უკვე რომმა დაასრულა იტალიის დაპყრობა და ახლა მისი დღის წესრიგში დადგა კუნძულ სიცილიის დაკავება. მაგრამ აი სწორედ აქ გადაიკვეთა კართაგენის ინტერესები. ეხლა აქვე მინდა ჩართვა გავაკეთო ერთი პატარა, რომ მინდა თქვენ ყურადღება გაამახვილო და ერთმანეთსგან განასხვავოთ, რა არის მიზეზი და რა არის საბაბი. ანუ მიზეზი მოკლედ რომ აგიხსნათ, ეს არის დიდი გლობალური, ანუ ამ შემთხვევაში რომისა და კართაგენის დაპირისპირების მიზეზია მსოფლიო ჰეგემონობა, ხმელთაშუა ზღვაზე პირველობა, მაგრამ საბაბი ბრძოლის დაწყების უშუალოდ გახდა კუნძული სიცილიის დაპყრობა. კართაგენი, ანუ კარხადაშტი, ფინიკიურად ახალქალაქი, გახდათ ფინიკიური კოლონია. სწორედ ფინიკიელებმა დაარსეს ძველი წელთაღრიცხვით 814 წელს, ანუ მე-9 საუკუნეში, ეს კოლონია ხმელთაშუა ზღვის სანაპიროზე, ჩრდილო აფრიკის დასავლეთი დღევანდელი ტუნისის ტერიტორიაზე მდებარეობდა კართაგენი. და რომთან დაპირისპირების დროისთვის კართაგენი საკმაოდ გაძლიერდა, მანაც შეიერთა სხვადასხვა ტერიტორიები და ხმელთაშუა ზღვის პირეთის ერთ-ერთ უძლიერეს სახელმწიფოდ გადაიქცა. კართაგენელების ძირითადი საქმიანობა იყო ვაჭრობა, ამიტომ ისინი ხმელთაშუა ზღვის სავაჭროდ ხელსაყრელ სანაპირო ადგილებში აარსებდნენ კოლონიებს. და თვითონ კართაგენელებსაც ყავდათ საკმაოდ ძლიერი სახმელეთო ჯარი და სამხედრო საზღვაო ფლოტიც ასევე არანაკლებ ძლიერი. ამიტომ ისინი თითქმის მთელ დასავლეთ და ცენტრალურ ხმელთაშუა ზღვისპირეთს აკონტროლებდნენ. მის შემადგენლობაში შედიოდა კუნძულები მალტა, სარდინია, კორსიკა, ჩრდილო აფრიკის სანაპირო და სიცილიის დასავლეთ ნაწილები. აი იტალიის დაკავების შემდეგ უკვე რომსაც უჩდება პრეტენზია, რომ თავისი სიტყვა თქვას. და როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს იყო ხმელთაშუა ზღვისპირეთის დავა. ამისთვის მათ სჭირდებოდათ
ამ ზღვაში მდებარე კუნძულების კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას, რომ კარგად გავაამახვილოთ ყურადღება და დაგამახსოვროთ სიცილიის ხელში ჩაგდება და ამ შემთხვევაში ამ ორი მძლავრი სახელმწიფოს ინტერესები რასაკვირველია, სწორედ რომ აი ამ სიცილიაში, სიცილიის კონფლიქტში მოხდა, დაიწყო პირველი ომი. რომაელები კართაგენელებს უწოდებდნენ პუნებს. ამიტომ ეს ომები პუნიკური ომების სახელითაა შესული ისტორიაში. პუნიკური ომი პირველი, რომელიც დაიწყო ხმელეთზეც და ზღვაზეც 20 წელიწადს გასტანა, ან ცოტა მეტი შეიძლება ესე ითქვას. თავდაპირველად რომაელებმა დიდ წარმატებას მიაღწიეს ხმელეთზე, მაგრამ კართაგენელთა სამხედრო ფლოტი თავს ესხმოდა იტალიის სანაპირო ქალაქებს და საზღვაო ბლოკადაში ჰყავდა მოქცეული კუნძული სიცილია. აი სწორედ ამიტომ რომაელებმა 120 გემისგან შემდგარი სამხედრო ფლოტი ააგეს და ნახეთ ისეთი საინტერესო რამ ქონდათ რომაელებს, ანუ გემების წინ ცხვირზე ქონდათ დამაგრებული სააბორდაჟო ხიდები. ამ ხიდებს ბოლოში ქონდათ ლითონის კავები გვერდებზე მოაჯირით, რაც საშუალებას აძლევდა რომაელ ლეგიონერს მეტოქის გემბანზე გადასულიყვნენ. ანუ წარმოიდგინეთ გემსა და გემს შორის ერთგვარად ხიდი რომ გადოთ, პატარა ხიდი. და იქ გაემართათ მეორე ხელჩართული ბრძოლა და აი ამ ხელჩართულ ბრძოლაში რომაელებს მართლაც ბადალი არ ხავდათ. მათ კართაგენელებს რამდენიმე საზღვაო მარცხიც მიაყენეს და ჩდილო აფრიკაში გადასხეს ჯარი. თუმცა იქ ომის გაჭიანურებამ და ქარიშხლის გამო რომაელთა სამხედრო ფლოტის დაღუპვამ კართაგენელებს საშუალება მისცა, რომ ომი ისევ სიცილიაში გადაეტანათ. აი აქ მათ მეთაურობდა ნიჭიერი მხედართ მთავარი ჰამილკარ ბარკა. მან დაიკავა სიცილიის ჩრდილო და შუა რაიონები და რომაელებმა ხელახლა ააგეს სამხედრო ფლოტი და ზღვაზე ისევ დაამარცხეს კართაგენელები და საბოლოოდ პირველი პუნიკური ომი დასრულდა ძველი წელთაღრიცხვით 241 წელს და საზავო პირობების თანახმად კუნძული სიცილია ქალაქ სირაკუზის გამოკლებით, რომელმაც ამ პერიოდში დამოუკიდებლობა შეიძინა, დარჩა რომაელებს. და ამას გარდა 10 წლის განმავლობაში კართაგენს რომისთვის უნდა ეხადა ფულადი კონტრიბუცია, ანუ კომპენსაცია, ესე ვთქვათ. პირველი პუნიკური ომი ძველი წელთაღრიცხვით, ახლა რომ დავასრულოთ პირველი პუნიკური ომი, ძველი წელთაღრიცხვით 264-241 წლებში მიმდინარეობდა სიცილიის ქალაქ სახელმწიფოებს შორის და აქ ჩაერია კართაგენი და რომი და უკვე მოგახსენეთ როგორც დასრულდა ეს პირველი პუნიკური ომი. რა თქმა უნდა, კართაგენი არ იყო ის სახელმწიფო, რომელიც ასე მარტივად შეეგუებოდა მარცხს და მან დაიწყო რევანშისთვის მზადება. ჯერ ჰამილკარ ბარკას, შემდეგ კი ჰასდრუბალის სარდლობით კართაგენელებმა განიმტკიცეს პოზიციები იბერიის ნახევარკუნძულზე. ამის შემდგომ სარდლობა ჰამილკარის ვაჟმა ჰანიბალმა ჩაიბარა. ძველი წელთაღრიცხვით 219 წელს ის თავს დაესხა რომის მოკავშირე საგუნტუმს ესპანეთში და დაიწყო მეორე პუნიკური ომი, რომელიც მიმდინარეობდა ძველი წელთაღრიცხვით 218-201 წლებში. თქვენ ახლა ხედავთ ეკრანზე სწორედ აი ამ მეორე პუნიკურ ომს და ამაზე ვისაუბროთ ახლა ჩვენ. მოკლედ პირველ პუნიკურ ომში, როდესაც რომაელებმა დაიპყრეს კუნძული კორსიკა და სარდინია, კართაგენი იძულებული იყო შერიგებოდა ამ ფაქტს და გაითვალისწინეთ, გაიხსენეთ ახლა მე თქვენ გითხარით, რომ ზავი დაიდო რომსა და კართაგენს შორის და კართაგენს მოუწია რომისთვის ყოველწლიურად ფულადი კომპენსაციის გადახდამ და რა თქმა უნდა ამან დააზარალა ქვეყანა, ქვეყნის ხაზინა დაცარიელდა, ისინი დაქირავებულ ჯარისკაცებსაც კი ვეღარ უხდიდნენ ხელფას და ამან გამოიწვია ამ ჯარისკაცების აჯანყება. აჯანყება ჩაახშო ჰამილკარმა, ქვეყნის რესურსით შესავსებად კი კართაგენელებმა გადაწყვიტეს სამფლობელოების გაზრდა იბერიის, ანუ პირ
პირენეს ნახევარკუნძულზე, ეს დღევანდელი ესპანეთი გახლავთ, ხედავთ თქვენ აქ რუკაზე და აქ ერთ-ერთ ბრძოლაში დაიღუპა ჰამილკარი და ჯერ მთავარსარდლად დაინიშნა ჯერ მისი სიძე ჰასდრუბალი, ხოლო ამ უკანასკნელის დაღუპვის შემდეგ უკვე მისი ვაჟი ჰანიბალი. ჰანიბალმა წარმატებას მიაღწია დასავლეთ იბერიელების წინააღმდეგ ბრძოლაში, თუმცა მან აიღო და გაძარცვა რომაელთა მოკავშირე ერთ-ერთი ქალაქი, რაც უკვე მეორე პუნიკური ომის დაწყების საბაბი გახდა. რომაელებს იმედი ჰქონდათ, რომ ერთ-ერთი კონსული სიცილიიდან აფრიკაში გადავიდო და ხოლო მეორე პუბლიუს კორნელიუს ციპიონი იბერიის ნახევარკუნძულზე დაამარცხებდა ჰანიბალს და ომი ძალიან მალე დასრულდებოდა. მაგრამ ჰანიბალმა ყველასგან მოულოდნელად თავისი ჯარი, მათ შორის რომაელთათვის უცნობი საბრძოლო სპილოები ალპების ყინულოვანი მთების გავლით პირენეის ნახევარკუნძულიდან, აი თქვენ აქ ხედავთ რუკაზე, როგორ შემოუარა მან ფაქტობრივად და გადაიყვანა აპენინის ნახევარკუნძულზე და ომი გადაიტანა იტალიაში, ანუ ჩრდილოეთიდან დაეშვა რომისკენ და რომაელები მართლა არ ელოდნენ ამას. თუმცა აი ამ ალპების გადალახვა ძალიან კინეული აღმოჩნდა ჰანიბალის იმდენად, რამდენადაც ჯარის თითქმის ნახევარი ამ გადასვლის დროს დაიღუპა. ჰანიბალს მიემხნენ იტალიის ჩრდილოეთში მცხოვრები გალები და მან თავისი ჯარის სიძლიერე ასე თუ ისე მაინც აღადგინა. რამდენიმე ბრძოლაში კართაგენელებმა რომაელები დაამარცხეს და ჰანიბალმა სამხრეთ იტალიამდე მიაღწია და სწორედ აქ ძველი წელთაღრიცხვით 216 წელს რომის სამხრეთით კანესთან მოხდა ბრძოლა, სადაც რომის არმია ორივე კონსულის მეთაურობით დაუპირისპირდა ჰანიბალს. ამ პერიოდში ჰანიბალს ჰყავდა 50,000-იანი ჯარი, 40,000 ქვეითი და 10,000 ცხენოსანი. რომაელებს კი 86,000 მეომარი, აქედან 6,000 ცხენოსანი. და ჰანიბალმა ძალიან კარგად იცოდა, რომ მისი ჯარი რომაელთა მრავალრიცხოვანი ჯარის მოწოლას დიდხანს ვერ გაუძლებდა და ფიქრა ისეთი სტრატეგია, რომელიც დღემდე გაოცებას იწვევს და შესულია სამხედრო ისტორიაში როგორც ერთ-ერთი წარმატებული ბრძოლა. და მან გადაწყვიტა, რომ მტერი ფლანგებიდან და ზურგიდან გაენადგურებინა. ამიტომ მან თავისი ქვეითი ჯარი, რომელიც ცენტრში იდგა, ნახევარ მთვარისებურად განალაგა. რომაელები თავისი არმიის განლაგებაში ღრმად შეიტყვა, რითაც მათ ფლანგები გააშიშვლეს, კართაგენელების ცხენოსნებმა რომაელთა ჯარს შემოუარეს, ალყაში მოაქციეს და ზურგიდან დაატყვეს. ჰანიბალმა კანეს ბრძოლაში ბრწყინვალე გამარჯვება მოიპოვა. რომაელებიდან ამ ბრძოლაში 58,000 მეომარი დაიღუპა და კართაგენელებიდან სულ 6,000. ანუ რაოდენობას რომ მივაქციოთ, ყურადღება 58,000 რომაელებიდან და 6,000 კართაგენელებიდან. მიუხედავად ამისა, ჰანიბალმა ამ გამარჯვების გამოყენება ვერ შეძლო. მას ძალები არ ეყო რომი რომ აეღო უკვე ქალაქ რომზეა საუბარი. ამიტომ ეს ომი გაიწელა, რაც რომაელებს ხელს აძლევდა. ანუ ამ შემთხვევაში დრო მოიგეს რომაელებმა და მათ მოახერხეს შეძლეს ახალი ჯარის შეგროვება. გარდა ამისა, რომაელები უკვე ერიდებოდნენ ჰანიბალთან გენერალურ ბრძოლას და პატარ-პატარა თავდასხმებით ანადგურებდნენ კართაგენელებს. ამან ჰანიბალის არმია საკმაოდ დაასუსტა იმ დროს, როდესაც პირიქით რომაელების ძალა იზრდებოდა და ძველი წელთაღრიცხვით 204 წელს რომაელთა ჯარი სციპიონის მეთაურობით აფრიკაში გადავიდა. აქ გამართული წარმატებული სამხედრო ოპერაციების გამო ეს სარდალი სციპიონ აფრიკელის სახელით არის შესული. აქ მას მიემხრო კართაგენის მეზონელი, ან ნუმიდიის მეფე მასინისა, რომელსაც ძლიერი ცხენოსანი ჯარი ჰყავდა. ჰანიბალი უკვე იძულებულია დატოვოს იტალია და სამშობლოში დაბრუნდეს. და უკვე აქ ძველი წელთაღრიცხვით 202 წელს, აგერ თქვენ ხედავთ სციპიონ აფრიკელს, აფრიკელის ქანდაკებას უფრო სწორად, და ძველი წელთაღრიცხვით 202 წელს კართაგენის სამხრეთით ზამასთან გაიმართა კიდევ ერთი ბრძოლა, რომელშიც ჰანიბალი ამ ომის განმავლობაში დამარცხდა პირველად და ძველი წელთაღრიცხვით 201 წელს
კართაგენი დათანხმდა ზავის უაღრესად მძიმე პირობებს, რის შემდეგაც ფაქტობრივად დაკარგა მან ზე სახელმწიფო სტატუსი. თავად ჰანიბალი, რომელიც ძველი სამყაროს ერთ-ერთ უდიდეს სარდლადაა აღიარებული, აღმოსავლეთში გაიქცა. ის თავს აფარებდა ელინისტურ სახელმწიფოებს და კიდევ არაერთხელ გამოიჩინა თავი სხვადასხვა ბრძოლებში. სანამ ჰანიბალი ცოცხალი იყო, ბუნებრივია, რომაელები თავს მშვიდად ვერ გრძნობდნენ და ყველანაირად ცდილობდნენ, ყველა ხერხს მიმართავდნენ, რომ ის ხელში ჩაეგდოთ. ძველი წელთაღრიცხვით 183-182 წელს, როდესაც ჰანიბალის დაკავების და რომისთვის გადაცემის საფრთხე რეალური გახდა, ჰანიბალმა თავი მოიკლა და ასე დაასრულა ამ უდიდესმა მხედართმთავარმა თავისი სიცოცხლე. კართაგენის დამარცხების შემდეგ, რომს დასავლეთ ხმელთაშუა ზღვისპირეთში უკვე კონკურენტი აღარ ყავდა და მთელი თავისი ძალა მიმართა აღმოსავლეთისკენ. ჯერ კიდევ მეორე პუნიკური ომის დასაწყისში რომი პარალელურად ებრძოდა მაკედონიას და ბალკანეთის ნახევარკუნძულზე დამკვიდრებას ცდილობდა. ძველი წელთაღრიცხვით მეორე საუკუნისთვის მან ამ ფრონტზე საკმაოდ წინ წაიწია, თუმცა კი ბატონო, ხა ჰანიბალი აღარ არის ცოცხალი, მაგრამ კართაგენი ხომ არსებობს და ამიტომ კართაგენის არსებობა მაინც არასვენებდა რომაელებს. უზარმაზარი ქალაქის და ადამიანური, ამავდროულად ფინანსური რესურსები პოტენციურ საფრთხეს შეიცავდა და რომაელებს ეს საფრთხე სულ მუდმივად ახსოვდა და კართაგენის საწინააღმდეგო განწყობით განსაკუთრებით გამოირჩეოდა კატონი, რომელიც თავის ნებისმიერ სიტყვას, საჯარო გამოსვლას ამთავრებდა ასეთი სიტყვებით: „კართაგენი უნდა დაინგრეს“. და ამის შემდგომ რომის მოკავშირე ნუმიდიასთან და კართაგენელთა კონფლიქტი გახდა უკვე იწყება მესამე პუნიკური ომის საბაბია ეს ნუმიდიასთან დაპირისპირება და იწყება მესამე პუნიკური ომი და ის მიმდინარეობდა ძველი წელთაღრიცხვით 159-146 წლებში. ახლა აქ უკვე რომაელებმა გააგზავნეს ახალი სარდალი, ეს სხვა სციპიონია. ეს სციპიონ ემილიანუსია და სციპიონ ემილიანუსის სარდლობით საბოლოოდ დაამარცხეს და დაანგრიეს კართაგენი. უკვე ძველი წელთაღრიცხვით მესამე საუკუნის მიწურულიდან რომი იწყებს მოქმედებას თავისი ძალაუფლების აღმოსავლეთ ხმელთაშუა ზღვისპირეთში გასავრცელებლად და ამიტომ ის აწარმოებს ორ ილირიულ ომს. მოკლედ, აქ ჩვენ უკვე ვამთავრებთ პუნიკურ რომებს და მე მინდა ესეთი დავალება შემოგთავაზო, უბრალოდ დაფიქრდი და იფიქრე, რა იყო ჰანიბალის წარმატებისა და წარუმატებლობის მიზეზები. იფიქრე, თუ ვერ შეძელი ზეპირად პასუხის გაცემა, შეგიძლია სახელმძღვანელოში მოძებნო და ესე დაალაგო შენი საფიქრი თემა: ჰანიბალის წარმატების და წარუმატებლობის მიზეზი. ახლა მე მინდა დღეს გესაუბროთ ახალი ტიპის დავალებაზე, რომელიც წელს დაემატება ეროვნულ გამოცდებს და განვიხილოთ დაწვრილებით და მოგცეთ რჩევები, თუ რაზე გამახულოთ ყურადღება, რა გაითვალისწინოთ. ეხლა რას წარმოადგენს ეს ახალი ტიპის დავალება? მოცემული იქნება ერთი ბრძოლის აღმწერი ორი სხვადასხვა ტიპის წყარო. პირველზე იქნება გამოსახული ბრძოლის ერთ-ერთი ეპიზოდის სქემა და მეორე არასრული წერილობითი წყარო. და როდესაც თქვენ გაეცნობით ორივე წყაროს, შემდგომ უნდა უპასუხოთ დასმულ შეკითხვებს და ამ დავალების მაქსიმალური ქულა 4 ქულა. აი თქვენ აქ ეხლა ხედავთ აი ამ პირველ წყაროს, რომელიც არის ბრძოლის სქემა და ეს მეორე წყარო, რომელიც არის არასრული წერილობითი წყარო. ეხლა მე თქვენთან ერთად წავიკითხავ ამ წყაროს და მერე ვიმსჯელოთ თუ რა ხდებოდა. დასაწყისში რომაელი ქვეითები შეტევაზე გადავიდნენ. კართაგენელთა ცენტრმა შეტევას ვერ გაუძლო და უკან დახევა დაიწყო. თქვენც ჩემთან ერთად წაიკითხეთ, რომ უფრო კარგად გავერკვეთ, რაზე ვსაუბრობთ, ხო? ფლანგები ჯერ კიდევ აკავებდა მოწინააღმდეგეს. კართაგენელთა ცენტრმა ისეთი ნახევარმთვარის ფორმა მიიღო, რომელსაც მტრისგან ამჯერად ჩაზნექილი მხარე ჰქონდა მიშვერილი. კართაგენელთა მარცხენა ფრთაზე მყოფმა კავალერიამ რომაელთა მარჯვენა ფლანგზე მდგომ ცხენოსნებს შეუტია, დაამარცხა და გააქცია. შემდეგ კი რომაელთა მარცხენა ფრთაზე მყოფ კავალერიას ზურგიდან
შეუტია. Რომის მოკავშირეთა ცხენოსანი ჯარი ორმაგი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა, რადგან წინიდან ნუმიდიელები უტევდნენ, კართაგენელი ცხენოსები მოტრიალდნენ და რომაელი ქვეითები ზურგში აღმოჩნდნენ. ამასობაში ლეგიონერები მოწინააღმდეგის შუაგულს სულ უფრო ავიწროებდნენ და უკან ახევინებდნენ. Მაგრამ ამავე დროს თავად სულ უფრო და უფრო ღრმად ეფლობოდნენ კართაგენელთა განლაგებაში. ბრძანების მიღებისთანავე ფლანგებზე კართაგენელებმა ლეგიონერებს გვერდიდან შეუტიეს, კავალერიამ ზურგში დაარტყა, რომაელი ქვეითები აღმოჩნდნენ, ბრძოლისბედი გადაწყვეტილი იყო. კარგით, მოდით ახლა მივაქციოთ, რატომ არ არის სირთულე ამ ტიპის ახალი დავალება. სირთულეს არ წარმოადგენს, რადგანაც თქვენ, მე ვფიქრობ, რომ ეს ორივე წყარო, რომელიც აქ არის წარმოდგენილი, ერთმანეთს ეხმარება. ჩვენ ახლა ვისაუბრეთ ჰანიბალზე, ხო, და დაწერილებით აღწერეთ ეს კანეს ბრძოლა. პირველ რიგში ჩემი რჩევაა, რომ როდესაც ან რუკა, ან წყარო, ან რაღაც ესეთი ვიზუალური მასალა მოვა, ყურადღება გაამახვილეთ წარწერებზე და აქ არის ერთი, აი, ძალიან მარტივად მისახვედრია, რომ კანეს ბრძოლის სქემა აქ გამოსახული, თუ დაგხვდათ იქ ასეთი წარწერა, არ ვიცი ახლა ეს შეგნებულად წერია თუ ისეა გაპარული, ყოველ შემთხვევისთვის კანეს ბრძოლა თუ ესე არის დასახელებული თვითონ ბრძოლის სახელი, უკვე პრობლემა ნამდვილად აღარ იქნება, მაგრამ ადვილი მისახვედრი ხედრია, ხო, რომსა და კართაგენელებს შორის დაპირისპირებაზეა წყაროში საუბარი. მოდით მიუყვეთ კითხვებს თავიდან. ეს ფრჩხილებს ჩასმული უკვე წინა შეხვედრაზე ვისაუბრეთ, რომ ქულათა რაოდენობა სასახავს, შესაბამისად თითოეული კითხვა არის თითო ქულიანი. პირველი კითხვა ასე ჟღერს: ვისი ჯარია აღნიშნული ბრძოლის სქემაზე ლურჯი ფერით გამოსახული და როგორ მივხვდე ახლა მე ეს ვისი ჯარია? ინფორმაციულად და აი ნახეთ, თვითონ აქ წერილობით წყაროშიც არის კართაგენელთა ცენტრმა ისეთი ნახევარმთვარის ფორმა მიიღო, აი დააკვირდით, ნახევარმთვარის ფორმა მიიღო, რომელსაც მტრისკენ ამჯერად ჩაზნექილი მხარე ჰქონდა მიშვერილი. აი ნახეთ, თუ ეს არის ის ლურჯი ფერი, რომელსაც მე მეკითხებიან და მტრისკენ აქვს მიმართული ჩაზნექილი მხარე, ამ შემთხვევაში აქ წყაროში საუბარია, რომ ეს კართაგენელთა ჯარმა მიიღო ნახევარმთვარის ფორმა. ფიქრობ, რომ ძალიან მარტივია მიხვდე, რომ ლურჯი ფერით აღნიშნულია კართაგენელთა ტაქტიკა, ანუ კართაგენელთა ჯარი უფრო სწორად. მეორე კითხვა: რა ტაქტიკას მიმართეს ლურჯი ფერით აღნიშნულმა მეომრებმა? რა თქმა უნდა, თქვენ შეგიძლიათ სქემის მიხედვითაც იმსჯელოთ, მაგრამ არაჩვეულებრივად არის ამ წყაროში, წერილობით წყაროში მოცემული და აი აქ თქვენ უკვე შეგიძლიათ ამ ტექსტიდან ამოიღოთ კართაგენელთა, ნახეთ, კართაგენელთა მარცხენა ფრთაზე მყოფმა კავალერიამ რომაელთა მარჯვენა ფლანგზე მდგომ ცხენოსნებს შეუტია, დაამარცხა და გააქცია, შემდეგ კი რომაელთა მარცხენა ფრთაზე მყოფ კავალერიას ზურგიდან შეუტია. და თქვენ აქაც ხედავთ სქემაზე, წარმოდგენილია სწორედ ეს ჰანიბალის მიერ დაგეგმილი ბრძოლის სტრატეგია და როგორ მოაქცევენ რომაელებს ალყაში, ხო? აქედან სხვა ჯარი გამოემართება და ეს რკალისებურად ისედაც აი ამ ჯარს ალყაში ყავს რომაელები. რა მოიმოქმედა, მესამე კითხოს კითხულობ, რომის მოკავშირეთა კავალერიამ? ეხა თქვენც ხედავთ, რომ ძალიან რთულ მდგომარეობაშია რომის კავალერია და ნახეთ, აი თვითონ წერილობი წყაროში მოძებნათ. რომის მოკავშირეთა ცხენოსანი ჯარი ორმაგი დარტყმის ქვეშ აღმოჩნდა, რადგან წინიდან ნუმიდიელები უტევდნენ და არ არის სრულყოფილი ეს წყარო და მერე უკვე რომი ჯარი გარბის, ასე რომ თქვათ, და რომაელთა ქვეითებიც ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდნენ. მეოთხე კითხვა: ბრძოლის რომელი ეტაპი ასახული სქემაზე? ალბათ ამასაც ადვილად მიხვდით, საუბარია ბრძოლის ბოლო ეტაპზე, როდესაც ჰანიბალმა უკვე ალყაში მოაქცია რომაელთა ჯარი და ამით უკვე ბრძოლის ბედი გადაწყდა, ანუ დასასრულია კანეს ბრძოლის. კარგით, ახლა გადავიდეთ შემდეგ თემაზე, შემდეგ დავალებაზე და ვისაუბროთ ჩვენ ახლა უკვე რომის საშინაო და საგარეო ვითარებაზე, რომის დაპყრობებზე.
რომს მოუხდა სამი ომი პონტოს მეფის მითრიდატე მეექვსე ეუპატორის წინააღმდეგ ძველი წელთაღრიცხვით 99-84, ძველი წელთაღრიცხვით 93-82 და ძველი წელთაღრიცხვით 74-64 წლებში. რათა თავისი ძალაუფლება მის სამფლობელოებზეც განივრცო და ძველი წელთაღრიცხვით 88 წელს მცირე აზიაში მითრიდატესთან გამართულ ომში რომაულმა არმიამ სასტიკი დარტყმა განიცადა, რომელსაც შედეგად მოყვა 80,000 რომაელის დახოცვა და ეს ისტორიაში შევიდა ეფესოსის საღამოს სახელით. აი ასეთი ვითარება რომში უკვე სამოქალაქო ომის საფუძველს წარმოქმნის. სულა, რომელსაც ბრალდებოდა ეს წარუმატებლობა, გადააყენეს და მისი ძალაუფლება მარიუსს გადასცეს. სულამ ამის შემდეგ აჯანყა ჯარი და პირველად ისტორიაში, რომის ისტორიაში, რომაულმა ჯარმა დაიპყრო რომი. სულამ აღადგინა სენატის ძალაუფლება და გაემართა აზიისკენ იქ ომების წარმატებით დასამთავრებლად, მაგრამ ამით ისარგებლეს მარიუსმა და მისმა მომხრეებმა და დაბრუნდნენ რომში. თუმცა საბოლოოდ მაინც სულამ გაიმარჯვა და უკვე აქედან მყარდება სულას დიქტატურა. ეს იყო 82 ძველი წელთაღრიცხვით 79 წლები, რაც ერთმართველობის საკმაოდ მკაცრი ფორმებით გამოვლინდა. თუმცა ძველი წელთაღრიცხვით 79 წლიდან სულამ თავისი ნებით მოიხსნა დიქტატორის უფლებები და ერთ წელიწადში გარდაიცვალა კიდეც. და ძველი წელთაღრიცხვით 70 წლიდან უკვე ხდება სულას მიერ შემოღებული კანონების გაუქმება და იწყება პომპეუსისა და კრასუსის კონსულობის პერიოდი. ამის შემდგომ უკვე ყალიბდება პირველი ტრიუმვირატი და პირველი ტრიუმვირატის დროს რომის რესპუბლიკის ტერიტორია ისე გაიზარდა, რომ სენატსა და კონსულებს, რომლებიც ყოველწლიურად იცვლებოდნენ, ქვეყნის მართვა ძალიან უჭირდათ. განუწყვეტელი ომები რომიდან შორს ათასობით კილომეტრზე მიმდინარეობდა და კონსულებს ყოველთვის არ ჰქონდათ იმის საშუალება, რომ ჯარისთვის თავად ეხემძღვანელა და ნახეთ ახლა რა გამოდის. ამიტომ ხშირად ჯარს ხომ მხედამთავრები მეთაურობდნენ და იმის გამო, რომ ომებში ძალიან ხშირად იყო წარმატებები და თან ჯარის დაქირავებულა გადაქცევამ, ამ სარდლების ავტორიტეტი აწია და მათი გავლენა. და ისინი სენატის დავალებით თვითონ აგროვებდნენ ჯარს, ხელფას თვითონ უხდიდნენ ამ ჯარისკაცებს და ნადავსაც თვითონ უნაწილებდნენ. აი ამიტომ ეს ლეგიონერები, ეს ჯარისკაცები მხოლოდ თავის სარდალს ემორჩილებოდნენ და ავტორიტეტი ეს სარდალი იყო მისთვის და მისთვის, აი ამ სარდლისთვის ნებისმიერის წინააღმდეგ გაიბრძოლებდნენ. სხვათა შორის აქ ცოტა საფრთხე შეიძლებოდა ყოფილიყო რომისთვის. და ძველი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში გამოჩნდნენ სარდლები, რომლებსაც ქვეყნის მართვის პრეტენზია გაუჩნდათ. ეს იყო სულა, კრასუსი, პომპეუსი, იულიუს კეისარი, ანტონიუსი და სხვები. ძველი წელთაღრიცხვით პირველი საუკუნის შუა ხანებისთვის განსაკუთრებით პოპულარულები იყვნენ სპარტაკის აჯანყების ჩამხშობი კრასუსი, ხმელთაშუა ზღვის მეკობრეების წინააღმდეგ და აღმოსავლეთში ბრძოლებით ახალგანთქმული პომპეუსი და იულიუს კეისარი, რომელმაც წარმატებით ჩაახშო აჯანყება ესპანეთში. ძველი წელთაღრიცხვით 60 წელს იულიუს კეისარი რომში დაბრუნდა და კონსულის თანამდებობა მიიღო და მან შეძლო შეერიგებინა ერთმანეთთან დაპირისპირებული პომპეუსი და კრასუსი. აი ამ სამეულს შორის, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ, გაფორმდა არაოფიციალური შეთანხმება და შეთანხმება გულისხმობდა იმას, რომ ისინი ყველაფერში უნდა დახმარებოდნენ ერთმანეთს. ამ გაერთიანებას თანამედროვეებმა ტრიუმვირატი, ანუ სამი ადამიანის მმართველობა უწოდეს. მათი მომხრეები ტრიუმვირატს უწოდებდნენ კავშირს, ჭკუას იულიუს კეისარს გულისხმობდნენ, ძალას პომპეუსს გულისხმობდნენ და ფულს კრასუსს. მათ შორის, ანუ ჭკუას, ძალასა და ფულს შორის კავშირს უწოდებდნენ, ოღონდ ამათ უკან, როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს დიდი მხედამთავრები მოიაზრებიან. პირველი ტრიუმვირატის მმართველობის პერიოდში იულიუს კეისარმა წარმატები დაალაშქრა გალია, რომის ხელში აღმოჩნდა უზარმაზარი ტერიტორია მდინარე რაინიდან და ალპებიდან ატლანტის ოკეანემდე და პირინეის მთებამდე და ბრიტანეთის სამხრეთი. კრასუსი აღმოსავლეთში გაემართა პართიის წინააღმდეგ საბრძოლოდ, თუმცა ძველი წელთაღრიცხვით
43 წელს მისი ლაშქარი პართელებმა გაანადგურეს. თავად კრასუსი უკან დახევის დროს მოკლეს. აი უკვე კრასუსის დაღუპვის შემდეგ ფაქტობრივად დაიშალა ეს პირველი ტრიუმვირატი და ურთიერთობა დაეძაბა პომპეუს და იულიუს კეისარს. კეისრის მოწინააღმდეგეებმა პომპეუსი რომის ერთპიროვნულ მმართველად გამოაცხადეს. ამ დროს კეისარი თავისი ლეგიონებით გალიაში იმყოფებოდა დინარე რუბიკონთან, რომელიც გალიას იტალიის ძირითადი ნაწილისგან ყოფდა და მან წარმოთქვა ისტორიული ფრაზა: წილი ნაყარია, რუბიკონი გადალახულია. მან გადალახა დინარე რუბიკონი და იტალიას შეიჭრა. ეხა რას ნიშნავს ეს და რატომ იდგა ამ დინარესთან და რატომ ფიქრობდა იულიუს კეისარი? იულიუს კეისარს ეკუთვნის ესეთი გამოთქმა, რომ მე მირჩევნია ვიყო სოფელში პირველი, ვიდრე ქალაქში მეორეო. ამიტომ ის არ შეეგუებოდა პომპეუსის ასეთ გაძლიერებას და რუბიკონთან დგომა, იქ ფიქრი, შემდგომ ამ დინარის გადალახვა აუცილებლად იყო იმის მომასწავლებელი, რომ ომი უნდა დაწყებულიყო, აქ სამოქალაქო ომზია საუბარი პომპეუსა და იულიუს კეისარს შორის. და ეს სამოქალაქო ომი ძველი წელთაღრიცხვით 48 წელს იულიუს კეისრის გამარჯვებით დასრულდა. გაქცეული პომპეუსი ეგვიპტეში მოკლეს ძველი წელთაღრიცხვით 48-49 წლებში და კეისარი გადავიდა ეგვიპტეში, კერძოდ ალექსანდრიაში და იქ დედოფლად კლეოპატრა დასვა. ამის შემდეგ ის ამარცხებს ფარნაკეს პონტოელს მისი სწრაფი და შთამბეჭდავი გამარჯვების შედეგად. აი ამ ასეთი სენტენციაც დამკვიდრდა: მივედი, ნახე, გავიმარჯვე. ძველი წელთაღრიცხვით 46 წელს ამარცხებს პომპეუსის უკანასკნელ მომხრეებს და ეს კეისარი თავის სიცოცხლის ბოლომდე აგრძელებს გამარჯვებებს და უკვე ძველი წელთაღრიცხვით 45 წელს ესპანეთში მოიპოვებს გამარჯვებას პომპეუსის შვილებზე. იულიუს კეისარმა უარი თქვა იმაზე, რომ თავისი ძალაუფლება ვინმესთან გაეყო და აბსოლუტურად ყველა თანამდებობა და განუსაზღვრელი უფლებები მიანიჭა საკუთარ თავს, რამაც მიიყვანა იქამდე, რომ ძველი წელთაღრიცხვით 44 წელს შეთქმულებმა კეისარი მოკლეს. და აი ამ ფაქტს უკავშირდება ასეთი სენტენცია: შენც ბრუტუს? გადმოცემის თანახმად ბრუტუსი მისი მეგობარი იყო და როდესაც დაინახა, რომ მანაც მიაყენა ჭრილობა, აი ასეთი სიტყვები თქვა სიკვდილის წინა: და შენც ბრუტუს? კარგით, ეხლა მოდით გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე და მე მინდა დღეს შემოგთავაზოთ არგუმენტირებულ მსჯელობაზე მუშაობა, აი ამ ტიპის დავალებაზე, რომელიც გახლავთ ერთ-ერთი ტიპის დავალება თქვენ ეროვნულ გამოცდაზე. ეს შეგხვდებათ ამ ტიპის დავალება, მაგრამ სანამ უშუალოდ კონკრეტულად ამ არგუმენტირებულ დავალებაზე გადავალ, მინდა გითხრათ, რომ განსხვავება არის, რა არის არგუმენტირებული მსჯელობა. არსებობს მოსაზრება, რომელსაც მე გამოვთქვალ, მაგრამ ამ მოსაზრებას ჭირდება არგუმენტირებული გამყარება. აი ძალიან მარტივად რომ გაგაგებინოთ, მე რომ თქვა რომელიღაც მოსწავლეზე, რომ ის კარგი მოსწავლეა, ეს არგუმენტად ნამდვილად არ ჩაითვლება, თქვენც ხვდებით, მაგრამ მე თუ გავამყარებ არგუმენტებით, იმიტომ რომ მას ყოველთვის აქვს დავალება, ყოველთვის არის ჩართული საგაკვეთილო პროცესში და ასე შემდეგ, ანუ მე უკვე არგუმენტირებულად მსჯელობ, თუ რატომ არის ეს მოსწავლე ითვლება კარგ მოსწავლედ. მოდით ახლა მიუბრუნდეთ შინაარსობრივად, მე ისე ავიღე ეს დავალებები, რომ ჩვენ თემას მიესადაგებოდეს, რომ არასაკვირველია ადვილი იყოს თქვენთვის მერე გაგება, თუ როგორ და რანაირად გავაკეთოთ ესა თუ ის დავალება და როგორ გავართოთ ამ დავალებას თავი წარმატებით ეროვნულ გამოცდაზე. პირობა ასე ჟღერს: კეისრის წინააღმდეგ მოწყობილი შეთქმულების მონაწილეებმა საიდუმლო შეკრება გამართეს. ერთი შეთქმული კეისრის მკვლელობის მომხრე იყო, მეორე კი წინააღმდეგი. და თქვენ მოგეთხოვებათ, მოიყვანოთ ერთი კონკრეტული არგუმენტი, რომლითაც კეისრის მკვლელობის მომხრე თავისი პოზიციის გამტკიცება შეძლებდა და ხვდებით ამ ფრჩხილებში ჩასმული ციფრით, რომ ეს არის ერთქულიანი შესაბამისად. თქვენ უნდა მოიყვანოთ ერთი არგუმენტი. ძალიან ხშირად რა შეცდომას უშვებენ, იცით, აქ აბიტურიენტები რამდენიმე არგუმენტი აფიქრდებათ და ცდილობენ, რომ ყველა არგუმენტი ჩამოწერონ, თუმცა იქ თქვენც ნახავთ, რომ დიდი ადგილი არ აქვთ მოცულობით, რამდენიმე ხაზია მხოლოდ. მაგრამ იმ შეცდომაზე გეტყვით, რაზეც ახლა ვსაუბრობ. ანუ წერენ
პირველ არგუმენტს, ამის შემდგომ უკვე კიდევ მიაყოლებენ მეორე არგუმენტს, მესამეს, მაგრამ შესაძლოა მეორე და მესამე არგუმენტი უფრო ძლიერი იყოს და უფრო ღირებული იყოს ვიდრე ის პირველი. ანუ ამიდან და ქვევიდან ზევით, ესე რომ წარმოიდგინოთ, აი ესე ალაგებენ ამ არგუმენტების სიძლიერის თვალსაზრისით, მაგრამ მე მინდა აქ მოგცეთ ერთი რჩევა. რადგანაც დავალება არის ერთქულიანი, ეს პირველი შეკითხვა, ამიტომ ეცადეთ, რომ პირველ ადგილას დაწეროთ ყველაზე ძლიერი არგუმენტი, რომელიც თქვენ მოგაფიქრდებათ. და მერე თუ ახლა მაინც გინდათ ეს ცოდნა გადმოაფრქვიოთ, მერე მიაწერეთ დანარჩენი, თუმცა მე გარწმუნებთ, რომ მხოლოდ პირველ არგუმენტს წაიკითხავენ გამსწორებლები. კარგით, ვიმსჯელოთ, რა სიტყოდა მკვლელობის მომხრე იმისთვის, რომ გაემყარებინა თავისი პოზიცია. რა შეიძლებოდა ეთქვა? ვინ არიან, მოდით აქედან დავიწყოთ, კეისრის მკვლელობის მომხრე სენატორები. ისინი რასაკვირველია, გაღიზიანებულები არიან იმითი, რომ იულიუს კეისარმა თავისთავად განუსაზღვრელი უფლებები მიანიჭა, ხო, როგორც უკვე გითხარით. არადა, ესენი სენატორები არიან რესპუბლიკური მართველობის მომხრეები. და მოდით ახლა ვიფიქროთ, რა შეიძლება მოიყვანოს არგუმენტად მკვლელობის მომხრემ, რომ თავისი პოზიცია განამტკიცოს, ხო, გაამართლოს. მე შემოგთავაზებთ ერთ პასუხს, რომელიც შეგიძლიათ გაითვალისწინოთ, თუმცა შეგიძლიათ თქვენეულადაც დახვეწოთ და კიდევ უფრო ძლიერ არგუმენტად აქციოთ. შეთქმულების მონაწილე სენატორები რესპუბლიკური მართველობის მომხრეები იყვნენ და მათი აზრით, ახლა უკვე არგუმენტი იწყება, კეისრის ერთპიროვნული მართველობა რესპუბლიკურ მართველობას საფრთხეს უქმნიდა. მოდით შინაარსობრივად განვიხილოთ, ანუ ის, რომ კეისარმა დაიწყო ერთპიროვნული მართველობა და ფაქტობრივად რესპუბლიკა დაასამარა, რესპუბლიკურ მართველობას ხომ ამით საფრთხე შეექმნებოდა მისი ერთპიროვნული მართველობით, ამიტომ გადაწყვიტეს, რომ ის უნდა მომკვდარიყო, იმიტომ რომ სხვა გზა ვერ ნახეს. ანუ დაახლოებით აი ასეთ არგუმენტს მოიყვანდა კეისრის მკვლელობის მომხრე. მოდით ახლა გადავიდეთ მეორე არგუმენტზე. მეორე არგუმენტიც გახლავთ ერთქულიანი და ღერს ასე მოიყვანეთ ერთი კონკრეტული არგუმენტი, რომლითაც კეისრის მკვლელობის მოწინააღმდეგე თავისი პოზიციის გამტკიცება შეძლებდა. მოდით ახლა იმისთვის, რომ ეს არგუმენტირებული მსჯელობა თქვენ კარგად დაწეროთ, ამისთვის მე გირჩევთ, რომ თქვენი წარმოსახვით აღმოჩნდეთ სწორედ იმ ადგილას, იმ თათბირზე, სადაც ეს შესაძლოა ხდებოდა. ან თქვენი წარმოსახვით და გაითავისეთ თქვენ, როგორ გითხრათ, ანუ თქვენ გაგების დონემდე, აღქმის დონემდე დაიყვანეთ ეს შინაარსობრივად. რა უნდა ეთქვა იულიუს კეისრის მკვლელობის მოწინააღმდეგეს? ეხლა ნახეთ, ერთი რჩევა მინდა მოგცეთ აქ. თუ თქვენ აქ დაწერთ თქვენ ემოციას, რომ ადამიანის მოკლა ცოდვა, ან რაღაც ამდაგვარია, უბრალოდ თქვენ ემოციებს დაწერთ, ეს არგუმენტად არ ჩაითვლება. არგუმენტირებული მსჯელობა შეიძლება ჟღერდეს ასე. მე თქვენ ახლა ისევ შემოგთავაზებთ ჩემ ვარიანტს და თქვენ განსაზღვრეთ, შესაძლოა თქვენ კიდევ უფრო უკეთესი არგუმენტი მოიყვანოთ, თუმცა იფიქრეთ, რომ ეს არგუმენტირებულად იყოს დადასტურებული. იულიუს კეისრის ერთპიროვნულმა მმართველობამ რომს სტაბილურობა და აყვავება მოუტანა. ანუ მკვლელობის მოწინააღმდეგე ამბობს, რომ ამ ადამიანმა ძალიან ბევრი კარგი რამ გააკეთა რომისთვის, რის გამოც იგი რომის მოსახლეობაში დიდი პოპულარობით სარგებლობდა. მაგრამ კიდევ აკლია ამას რაღაც, რაც სათქმელს მიიტანს მსმენელამდე, რომ შესაძლოა ამ მოსახლეობის უკმაყოფილება და აჯანყებაც გამოიწვიოს იულიუს კეისრის მკვლელობა. მე ფიქრობ, რომ გარკვეულ წილად შევძელი ამეხსნა თქვენთვის, თუ რა არის არგუმენტირებული მსჯელობა, თუმცა თქვენთან მუშაობის პერიოდში არაერთ არგუმენტირებულ მსჯელობას განვიხილავ და კიდევ უფრო თვალნათელი გახდება თქვენთვის, როგორ იწერება არგუმენტირებული მსჯელობა. გადავიდეთ შემდეგ დავალებაზე. ეს არის ქრონოლოგიური დაალაგება. მე წინა შეხვედრაზე გესაუბრეთ, როგორ უნდა დაალაგდეს ქრონოლოგიურად ესა თუ ის მოვლენები, მაგრამ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ ქრონოლოგიური დაალაგების დროს საკითხები ლაგდება უძველესიდან
უახლესისკენ. Სწორედ ამ საკითხებზე ვისაუბრეთ დღეს ჩვენ შეხვედრაზე და თუ თქვენ ყურადღებით მისმენდით, ამ დავალების შესრულება ნამდვილად არ უნდა გაგიჭირდეთ. კრასუსის მოღვაწეობა, ხო? აქ აუცილებლად იხსენებთ რაიმე ერთ თარიღს მაინც. მაგალითად, უცებ ამომიტივტივდა, ხო, დღეს გავიარეთ შეხვედრაზე, რომ კრასუსი გარდაიცვალა ძველი წელთ, აღნიშნით 53 წელს. რომის მიერ კართაგენის დანგრევა, ეს მესამე პუნიკურ ომს მოყვა. მესამე პუნიკური ომი ძველი წელთ, აღნიშნით 156 წელს დასრულდა და ზამასთან ბრძოლა გაიმართა ძველი წელთ, აღნიშნით 202 წელს. აქვე მინდა თქვენი ყურადღება გავამახვილო ერთ საკითხს. გაითვალისწინეთ, რომ ეს არის ძველი წელთაღრიცხვა. ძველი წელთაღრიცხვა მოდის დიდიდან მცირესკენ. ანუ ჯერ ყველაზე დიდი თარიღი, რომელიც არის, ის უნდა დავასახელოთ. ამ შემთხვევაში ზამასთან ბრძოლა იქნება პირველ ადგილზე პასუხის, იმიტომ რომ 202 წელს მოხდა ძველი წელთაღრიცხვის. ამის შემდგომ დაალაგდება რომის მიერ კართაგენის დანგრევა, ანუ 3 2 და ბოლოს დაგვრჩება 1. ანუ შესაბამისად ქრონოლოგიას ვალაგებთ. ზევით, ქვევიდან ზევით, ანუ უძველესიდან უახლესისკენ, მაგრამ ძველი წელთაღრიცხვის დროს ვითვალისწინებთ ძველ წელთაღრიცხვას, რომ უფრო ადრე მომხდარი მოვლენები, უფრო დიდი ციფრით, ამ შემთხვევაში 202 წელი ზამა, 156 და 53 დაალაგდება დიდისკენ, დიდიდან მცირესკენ. და კიდევ მაქვს მე თქვენთვის ერთი ესეთი დავალება, ეს არის არჩევით ბოლოიანი, ანუ დახურულ კითხვას, რასაც ვეძახით, ესეთ კითხვა ასე ჟღერს: რომელ ისტორიულ მოვლენას უკავშირდება გამოთქმა წილი ნაყარია. და ზუსტად რამდენიმე წუთის წინ მოგახსენეთ ზუსტად რას ნიშნავდა, რას უკავშირდებოდა ეს გამონათქვამი. რა თქმა უნდა, აქ თქვენი ფაქტობრივი ცოდნა უნდა გამოვალინოთ თითოეულ დავალებაში, ბავშვებო, რასაც თქვენ შეეჭიდებით ეროვნული გამოცდების დროს. თვითონ ეს თითოეული ტესტი ამოწმებს არა მხოლოდ თქვენს ფაქტობრივ მასალას, არამედ უნარებსაც. აი, უნარი ქვია იმას, როდესაც თქვენ შეგიძლიათ თქვენ მიერ ნასწავლი ფაქტობრივი მასალა მოარგოთ უკვე დავალებას. ამ შემთხვევაში თქვენ თეორიულად იცით, რომ წილი ნაყარია რუბიკონი გადალახულია, უკავშირდება იულიუს კეისრის მიერ სამოქალაქო ომის დაწყებას და შესაბამისად აი ამ პასუხებში მოძებნი კეისრის მიერ, ანუ კეისარს, იულიუს კეისარს, და როგორც იქნება ფორმულირებული, იმის მიხედვით მივხვდებით. მოდით ახლა მივყვეთ თვითონ ამ კითხვას, რომ რაიმე გაუგებარი არ დაგვრჩეთ. მარიუსის მიერ დიქტატურის დამყარებას, კეისრის მიერ სამოქალაქო ომის დაწყებას, სულას მეთაურობით ლეგიონების შესვლას რომში და კრასუსის იერიშს აჯანყებულ მონათა ლაშქარზე და ფიქრობ, რომ საკმაოდ იოლად შეძლებთ თქვენ იპოვოთ სწორი პასუხი, რადგანაც სწორედ იულიუს კეისარს ეკუთვნის ეს სიტყვები: წილი ნაყარია, რუბიკონი გადალახულია, და ეს მოასწავებდა სამოქალაქო ომის დაწყებას. გადავიდეთ შემდეგ თეორიულ საკითხზე, ეს გახლავთ რომი იმპერიის ეპოქაში. თქვენ იცით, უკვე ვისაუბრეთ ამ თემაზე, ძველი წელთაღრიცხვით 54 წელს იულიუს კეისარი მოკლეს და ჩვენ ასევე ვისაუბრეთ მიზეზზე, თუ რატომ მოკლეს იულიუს კეისარი, ხო? მოკლეს, გავიმეორე მოკლედ, რომ თქვენ რაღაც ისეთი არ დაგჭირდეთ კითხვის ნიშნები. იულიუს კეისარი მოკლეს იმის გამო, რომ მან საფრთხე შეუქმნა რესპუბლიკას და ერთპიროვნული მართველობა დაამყარა განუსაზღვრელი ძალაუფლებები. ასე რომ იულიუს კეისრის მკვლელობის შემდეგ ბუნებრივია სენატს უნდოდა რესპუბლიკის აღდგენა, მაგრამ სამისო რესურსი პრაქტიკულად მას არ ჰქონდა, ამოწურული ჰქონდა. და ჯარმა კეისრის მემკვიდრეს და მის სარდლებს დაუჭირა მხარი. გახსოვთ არგუმენტირებული მსჯელობის დროს თქვით, რომ იულიუს კეისარსო ძალიან ბევრი ადამიანი უჭერდა მხარსო და არგუმენტში ისიც ჩავაქსოვეთ, რომ შეიძლებოდა აჯანყება მომხდარიყო. აი ამის შეეშინდა სენატს და ამიტომ კეისრის მემკვიდრედ მისი დისშვილი ოქტავიანე ავგუსტუსი გამოცხადდა. ოქტავიანემ აღადგინა წესრიგი რომში და შემდგომ მას მოუხდა ბრძოლა, ეს ძველი წელთაღრიცხვით 31 წელია, როდესაც მან დაამარცხა მარკუს ანტონიუსი და ეგვიპტის დედოფალი კლეოპატრა. და რატომ ეხლა ესენი მას ეცილებოდნენ აღმოსავლეთ ხმელთაშუაზღვისპირეთში? და უკვე ოქტავიანე ავგუსტუსი ამყარებს ერთპიროვნულ მართველობას, მაგრამ აქ მივაქციოთ ერთ ფაქტორს ყურადღება. როგორც ჩანს, ოქტავიანე ავგუსტუსი საკმაოდ გამჭრიახი გონების პატრონი იყო. მან კარგად გაანალიზა ბიძამისის იულიუსის მკვლელობის მოტივი, რაც გახდა და
კეისარს ხომ არავინ არ ეგულებოდა თავის თანასწორი და როგორც გითხარით ძალაუფლების გაყოფა არავისთან არ სურდა. ოქტავიანემ გააკეთა ესეთი რამ. მან შეურწყა ერთმანეთს თავისი ერთპიროვნული სწრაფვა რესპუბლიკურ ტრადიციებს და შექმნა განსაკუთრებულად ყველაზე ალბათ ძალიან ორიგინალური და საინტერესო წყობა. კერძოდ რას აკეთებს ის ამაზე ვისაუბროთ, რომ მის დროს შეინარჩუნა სენატი, არჩევითი სამოხელეო აპარატი და რესპუბლიკის ზოგი სხვა ნიშანთვისებები. რეალური ხელისუფლება, რა თქმა უნდა, ჯარის მთავარსარდლის, ანუ იმპერატორის ხელშია. თქვენ რომ არ ჩათვალოთ ეხლა, რომ რესპუბლიკა აღუდგენიაო, არ იყო რესპუბლიკა ბოლომდე რასაკვირველია, იმიტომ რომ ხელისუფლება იმპერატორის ხელშია. ფორმალურად მის პირველ კაცობას განსაზღვრავდა პირველი სენატორის, ანუ პრინცეფსის თანამდებობა და ამ წყობას ეწოდა მეორენაირად პრინციპატი. ეს კარგად დაიმახსოვრეთ. ოქტავიანე ავგუსტუსის მმართველობა დაიწყო ძველი წელთაღრიცხვით 31 წელს და უკვე გადავინაცვლებთ ახალ წელთაღრიცხვაში 14 წლამდე იყო ის რომის მმართველი და მისი მმართველობის პერიოდში რომში იდგა ოქროს ხანა. ოქროს ხანა როგორც პოლიტიკური თვალსაზრისით, ასევე კულტურული მწერლობის თვალსაზრისით და მან დაამყარა შედარებით მშვიდობა, სახელმწიფო წესრიგი, რომელიც რომაული მშვიდობის სახელით არის ცნობილი და მის დროს, როგორც უკვე გითხარით, კულტურამ განსაკუთრებული არნახული აღზევებას მიაღწია. მომდევნო კეისრების შემდგომ რა ხდება? რა თქმა უნდა, მომდევნო კეისრების დროს იწყება, ჩვეულებრივად იწყება კი არა, გრძელდება მეზობელი ქვეყნების დაპყრობა და აღმოსავლეთით ყველაზე შორს ტრაიანემ გადაწია რომის საზღვრები. მან დროებით შუამდინარეთიც დაიმორჩილა და აი უკვე ტრაიანეს დაღუპვის შემდეგ რადიკალურად იცვლება საგარეო პოლიტიკა. იმიტომ რომ უკვე რომი ექსპანსიისთვის ვეღარ იცლის, დაპყრობებს ვეღარ აწარმოებს და მისთვის პრიორიტეტული ხდება როგორმე შეინარჩუნოს არსებული რაც აქვს. თქვენ იცით, რომ რომში ხელისუფლება გადადიოდა მემკვიდრეობით, მაგრამ ნელ-ნელა გამოიკვეთა ის რეალობა, რომ ყოველთვის არ იყვნენ ღირსეულნი კეისრის შთამომავლები ან უახლოესი ნათესავები. და აი ამიტომ დაიწყო ესეთი პროცესი. ნაშვილებ კეისართა ინსტიტუტი შემოდის, ესე რომ ვთქვათ, ანუ საგულდაგულოდ ხდებოდა განსაკუთრებულად ჭკვიანი და შესაბამისი უნარჩვევებით შემკული ადამიანის შერჩევა და ეს მეთოდი საკმაოდ წარმატებული გამოდგა. და ნაშვილებ კეისართა რიცხვს განეკუთვნებიან გამოჩენილი სარდლები. ტრაიანე, რომელიც უკვე რომელზეც ვისაუბრეთ და ფილოსოფოსი მარკუს ავრელიუსი. ახლა ვისაუბროთ კარაკალაზე. ვინ არის, რას აკეთებს, რას წარმოადგენს და ასე შემდგომ. კარაკალამ გამოსცა ესეთი ედიქტი 212 წელს, უკვე გაითვალისწინეთ, რომ ახალ წელთაღრიცხვაში ვარ. 212 წელს მისი ედიქტი გულისხმობდა იმას, რომ რომის იმპერიაში ვინც კი ცხოვრობდა, ოღონდ ყურადღება გაამახვილებ ყველა თავისუფალ ადამიანს მიენიჭა რომის მოქალაქეობა და როგორც ჩანს რომის მოქალაქეობა გარკვეულ პრივილეგიებთანაც ასოცირდებოდა და აი ამით დასრულდა დაპყრობილ დამეგობრებული ხალხების თუ ქვეყნების ელიტების რომაულ საზოგადოებაში ინტეგრაციის პროცესი. ანუ თუ არიყავი მონა და იყავი თავისუფალი და ცხოვრობდი რომის იმპერიაში, ავტომატურად 212 წლიდან ხდებოდი რომის მოქალაქე. აი უკვე მესამე საუკუნის შუა ხანებში რომში ერთგვარი კრიზისი იწყება. გამართულად უკვე ვეღარ ფუნქციონირებს მართლობის აპარატი ადგილებზე. იმპერიის საზღვრებზე იწყება ხალხთა გადაადგილება და სიმშვიდე ირღვევა და ამავდროულად იწყება იდეოლოგიური ძვრები და პირველ ყოვლისა გულისხმობ ქრისტიანობის გავრცელებას. რომის წინაშე ძალიან ბევრი პრობლემები დადგა ამ პერიოდში და ამ პრობლემების გადაწყვეტას შეეცადა რომის იმპერატორი დიოკლეტიანე, რომელიც 284-305 წლებში მართავდა რომს და მან საკმაოდ ბევრი რეფორმები გაატარა, თუმცა ამავდროულად ის განსაკუთრებული სისასტიკით გამოირჩეოდა ქრისტიანების მიმართ. ალბათ იცით, რომ წმინდა გიორგიც სწორედ დიოკლეტიანეს დროს ეწამა.
Ნაპირო ყოვლისა მან შეცვალა მართველობის სისტემა, გაუქმა რესპუბლიკური მართველობის ელემენტები და იმპერატორი აქცია ქვეყნის აბსოლუტურ ბატონად, ანუ დომინუსად. აქედანაა სახელწოდება დომინატე, რომელთაც დიოკლეტიანეს შემდგომ მოიხსენიებენ ხოლმე. მოდით აქვე უნდა აღნიშნო დიოკლეტიანეს რეფორმის ერთ-ერთი რეფორმა, რომელიც ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ მე ხანგრძლივი შედეგი მოყვა მის ამ რეფორმას. ეს იყო მისი დეცენტრალიზაცია, მისი ქვეყნის, უფრო სწორად ქვეყნის ერთგვარი დეცენტრალიზაცია. მან იმპერია დაყო 4 ნაწილად, ანუ ტეტრარქიად და 12 ოლქად. გაატარა აი ამ ტეტრარქიების სათავეში დააყენა თანაკეისრები და აი ეს სამომავლო შედეგი მის რეფორმას, რაც მოყვა, ის იყო, რომ ამ რეფორმამ გამოიწვია იმპერიის საბოლოო დაშლა. თქვენ იცით, მე ალბათ როგორც ჩანს, ვარაუდობ, რომ ამ თანაკეისრებს გაუჩნდათ სეპარატული მისწრაფებები, დამოუკიდებლობა მოინდომეს და ეს უკვე რომის იმპერიის დაშლისკენ მიდის უკვე, როგორც ჩანს, ამ რეფორმამ გამოიწვია ეს. მოდით ახლა ვისაუბროთ რომის ეკონომიკაზე. რომის ეკონომიკის ძირითად დარგებს წარმოადგენდა სოფლის მეურნეობა და ამავდროულად ვაჭრობა. გარკვეული წილი ჰქონდა ხელოსნობასაც, ფულის ბრუნვა საკმაოდ დიდი იყო, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ, რომი გარდა იმ დაპყრობითი ომებისა, ვაჭრობაშიც საკმაოდ წარმატებული იყო და საკმაოდ მაღალ ორგანიზებული ადმინისტრაციაც ჰქონდა. ძირითადი სამუშაო ძალა იყო თავისუფალი და ნახევრად თავისუფალი მიწისმოქმედი, თუმცა მეურნეობებში ძალიან აქტიურად გამოიყენებოდა მონები, გამოიყენებოდნენ მონები და ეს მონები ძირითადად მათ მოჰყავდათ თავიანთი უწყვეტი, ანუ ლაშქრობებისგან, აი წარმატებული ლაშქრობებისგან უამრავი მონა მოხავდათ. რა თქმა უნდა, ახლა რომელიღაცა ქვეყანას რომ დაიპყრობდნენ ის მონა, იქ შესაძლოა საკმაოდ მაღალი სოციალური წრის წარმომადგენელიც კი ყოფილიყო. მაგრამ ნუ ხდებოდა ესე, შინამოსამსახურეებიც ძალიან ბევრი ყავდათ, თუმცა რომში დამოკიდებულება მონების მიმართ ესე იყო, რომ შინამოსამსახურე მონები ოჯახის უმცროს წევრებად აღიქმებოდნენ. და თავიანთი, როდესაც ატარებდნენ კულტმსახურებას, საგვარეულო კულტმსახურებას, ეს მონებიც იღებდნენ მონაწილეობას. თუმცა იყვნენ ტყვეების განსაკუთრებულად ერთი ნაწილი, რომელიც ფიზიკურად გამოირჩეოდნენ ფიზიკური სიძლიერით და ისინი გამოყავდათ საცირკო სანახაობებში, ან ერთმანეთთან, ან გარეულ მხეცებთან საბრძოლოდა და მათ გლადიატორები ეწოდებოდათ. სხვადასხვაშორის იყო ესეთი ფაქტი, გლადიატორს თუ გაუმართლებდა, შეეძლო მოეხვეჭა სახელიც, ქონებაც და საბოლოო უფლებაც მიეღო. ძველი წელთაღრიცხვით პირველ საუკუნეში რომში მონათა საკმაოდ დიდი რაოდენობა დაგროვდა. სხვადასხვაშორის ეს უკვე თვალშისაცემი იყო, მონები იმდენად დიდი რაოდენობით იყვნენ და ფაქტობრივად ამან უბიძგა რომ მონებს რომ აჯანყებულიყვნენ. და მონათა ყველაზე ცნობილი აჯანყება იყო სპარტაკის აჯანყება, რომელიც ძველი წელთაღრიცხვით 73-71 წლებში მოხდა. თრაკიელმა გლადიატორმა მხედართმთავრის ნიჭიც გამოავლინა, მან შეძლო უამრავი მონა შეეკრიბა თავის ირგვლივ და რომს საკმაოდ დიდი, აი თითქმის მთელი მაქსიმალური მობილიზაცია დაჭირდა იმისთვის და უნიჭიერესი სარდლები, საუკეთესო სარდლებიც კი მოიხმეს იმისთვის, რომ როგორმე სპარტაკის აჯანყება ჩაეხშოთ. და სპარტაკსა და მის თანამებრძოლებს სასტიკად გაუსწორდნენ. რომისკენ მიმავალ გზაზე და როგორ დასაჯეს ისინი რომისკენ მიმავალ გზაზე, ათასობით მონა ჯვარზე გააკრეს. მაგრამ აქვე მინდა აღნიშნო, რომ არ არსებობს აჯანყება, რომელიც თავის კვალს არ ტოვებს. ყველაზე ხშირად ხდება ხოლმე, რომ აი ამ გაკვეთილს თვითონ ის ადამიანები, ვინც ჩაგრავს ამ აჯანყებულებს, ხოლის გამოც ისინი ჯანყდებიან, შედარებით სირბილისკენ მიიწევიან. აი რას გულისხმობ ახლა, ის რომ ნახეს რომაელებმა აი ასეთი დიდი რაოდენობით მონათა კონცენტრაცია თან სტრატეგიულ პუნქტებში და ის რომ მონები
შესაძლებელი იყო კიდევ აჯანყებულიყვნენ, რომაელებმა დაიწყეს უკვე დათმობა და ჰუმანური ნაბიჯების გადადგმა, აი განსაკუთრებით გავრცელდა მონების გათავისუფლების პრაქტიკა. და ეს გათავისუფლები მონები, ანუ ლიბერტინები, ქალაქის რომის მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს წარმოადგენდნენ და უკვე დიდ როლს ასრულებენ საქალაქო ცხოვრებაში, იმპერატორის კარზეც კი. ასევე სოფლად დაიწყეს მონების მიწაზე დასმა. და ისინი პრაქტიკულად გახდნენ ნახევრად თავისუფალი გლეხები, ანუ კოლონები. და წარმოიდგინეთ, ახლა ადამიანი, რომელიც მიწას ამუშავებს და იქიდან რაღაც გარკვეული სარგებლის მიღების იმედი აქვს, რა თქმა უნდა, უფრო დაინტერესებულია ამ მიწის დამუშავებით, ხო, ვიდრე აბსოლუტურად უუფლებო და არაფრის მქონე მონა. ბუნებრივია ეს ნახევრად თავისუფალი გლეხი, ანუ ეს კოლონა, უფრო დიდი ენთუზიაზმით ამუშავებდა მოსავალს. ეს უფრო მომგებიანი აღმოჩნდა საბოლოო ჯამში. ეხლა ვისაუბროთ რომაულ კულტურაზე. რა შეეხება რომაულ კულტურას? ესეთი ტენდენცია შეიმჩნეოდა რომაულ კულტურაში, რომ ხელოვნებისა და მეცნიერების ძალიან ბევრ დარგში რომაელები ბაძავდნენ ბერძნებს. ანუ უფრო სწორად რომ ვთქვათ, ბერძნების ბეჯითი მოსწავლეები იყვნენ და ცდილობდნენ, რომ მეტნაკლებად ზუსტად მიჰყოლოდნენ ბერძნულ ნიმუშებს. ანუ სირცხულად კი არ ითვლებოდა, თუ რომაელი ოსტატი ასლს დაამზადებდა ბერძნული რომელიღაცა ნაწარმის. ეს პირიქით, ეს ითვლებოდა, რომ ის კარგი ხელოსანი იყო, ანუ მთავარი იყო ხარისხიანი ასლი დაემზადებინა. და მიუხედავად ამისა, ბევრ სფეროში რომაელებმა მოახერხეს, რომ ბერძნული გამოცდილება გადაემუშავებინათ, განევითარებინათ და საკუთარი შეექმნათ, ასე რომ ვთქვათ. მე ალბათ აღნიშნავ და გამოვარჩევ რომაულ არქიტექტურას, და რომაული არქიტექტურა გამოირჩევა იმით, რომ გრანდიოზულობა ახასიათებს მას. რომაულ ნაგებობებს დიდი ზომა ახასიათებს, სადაც თქვენ ნახავთ, ასევე შექმნის შენების რაღაც საკუთარი ტექნიკა და სტილი ჰქონდათ. დიდ სიმაღლებს მიაღწიეს რომაელებმა პორტრეტული ქანდაკების, ასევე მოზაიკის დარგში, მხატვრული ლიტერატურის მრავალ ჟანრში, თუმცა ბერძნულ ნიმუშებზე სწორება სახეზეა, მაგრამ როგორც გითხარით, ეს მაშინ სირცხულად არ ითვლებოდა, მაინც უნდა აღინიშნოს, რომ რომაელმა ავტორებმა განუმეორებელი და დაუვიწყარი ნაწარმოებები შექმნეს. და მაინც უნდა აღინიშნოს, რომ რომაული კულტურის, როდესაც საუბრობ ზოგად საკაცობრიო მნიშვნელობაზე, პირველ რიგში ხსენების ღირსია რომაული სამართალი და სახელმწიფოს მართვის პრინციპები, როგორც პრაქტიკაში, ასევე საკითხების თეორიული დამუშავების თვალსაზრისით, რომაელებმა განსაკუთრებულ სიმაღლებს მიაღწიეს. და დღევანდელი შეხვედრის დროს მე თქვენ გითხარით კიდეც, რომ დღევანდელ ცივილიზებულ სამყაროს სწორება აქვს სწორედ ამ რომაულ სამართალზე, და ბევრი ქვეყნის სამართლის საფუძვლად იქცეს რომაული სამართალი. ჩვენ დავასრულეთ ჩვენი თეორიული ნაწილი, მაგრამ ახლა მე მინდა შემოგთავაზოთ, გავიმეოროთ წინა მასალა, რომელიც, აი თქო, მე წინა შეხვედრაზე, რომელზეც ვისაუბრე, და მინდა გითხრათ, რომ ეროვნულ ტესტებში არის მოტანილი ისეთი კითხვები, რომელიც შეიძლება თქვენ ძალიან მარტივად მოგეჩვენოთ. ის კითხვები, რომელიც ახლა მე თქვენთვის მოვამზადე იმისთვის, რომ ჩვენ წინა მასალა გავიმეოროთ, ამოკრებილი მაქვს უკვე ეროვნულ გამოცდებზე მოსული ტესტებიდან, და დააკვირდით, რომ ნამდვილად არ წარმოადგენს სირთულეს, თუ თქვენ გაქვთ პრაქტიკული ცოდნა, ანუ თეორიული ცოდნა, იმას აუცილებლად შეძლებთ გადმოიტანოთ პრაქტიკაში, ანუ ამ ეროვნულ გამოცდაზე. და დავიწყოთ პირველი კითხვის განხელვით. რომელი სახელმწიფოს მეფე იყო დარიოსი? ჩემ წინა შეხვედრაზე ძალიან ბევრი ვისაუბრეთ დარიოზე, და დამეთანხმებით ალბათ თქვენს მე ცოტა პაუზას გავაკეთებ ხოლმე, რომ თქვენ, რა თქმა უნდა, მე ხა სამწუხაროდ უკავშირს ვერ ვიღებ, მაგრამ თქვენ მოასწროთ პასუხის გაცემა. დარიოსი გახლდათ სპარსეთის მეფე. თუ თქვენ სწორად უპასუხეთ, ძალიან კარგი. მეორე შეკითხვა: რომელი სახელმწიფოს მეფე იყო ქსერქსე? და პასუხების ჩამონათვალში გვხვდება ესეთი სახელმწიფოები: ასურეთი, ურარტუ, მითანი, სპარსეთი. და სწორი პასუხია: ქსერქსე იყო. თან თქვენ გაცდით, რომ თქვენს უპასუხოთ ამ კითხვას, გასცეთ პასუხი: ქსერქსე იყო სპარსეთის მეფე. მესამე კითხვა:
რომელი სახელმწიფოს მეფე იყო მენუა. აქაც ჩამოთვლილია სახელმწიფოები და ჩვენ სწორედ წინა შეხვედრაზე მენუაც ვახსენეთ, მენუაზეც ვისაუბრეთ და ამასობაში თქვენ უკვე მოძებნით სწორ პასუხს და სწორი პასუხი გახლავთ ურარტუ. მეოთხე შეკითხვა, რომელი სახელმწიფოს მეფე იყო არგიშთ პირველი? აქაც ჩამოთვლილია ასურეთის, ურარტუს, მითანის და ბაბილონის და იმედია თქვენ უკვე გაეცით სწორი პასუხი. სწორი პასუხი გახლავთ ბ ურარტუს. მეოთხე შეკითხვა. მეოთხე არა, უკვე მეხუთეზე გადავდივართ. რას გულისხმობდა დარიოს პირველის მიერ განხორციელებული ადმინისტრაციული რეფორმა? ეს იყო საპიტიახშოების დაარსება, სამარსპანოების წარმოქმნა, სატრაპიების ჩამოყალიბება და პოლისების სისტემის რეფორმირება. თქვენ შეგიძლიათ გამორიცხვის მეთოდიც გამოიყენოთ ამ დახურული კითხვების, არჩევით ბოღიანი კითხვების დროს, როდესაც სხვა მასალა გახსოვთ, თქვა კონკრეტულად არ გახსოვთ დარიოს პირველის მიერ ადმინისტრაციული რეფორმა, გაიხსენებთ დანარჩენ საკითხებს და გამორიცხვის მეთოდი, ასეთ მეთოდსაც იყენებენ ხოლმე აბიტურიენტები ეროვნულ გამოცდაზე, ეს მისაღები აპრობირებული მეთოდია. მეხუთე კითხვის სწორი პასუხი გახლავთ გ სატრაპიების ჩამოყალიბებას. მეექვსე შეკითხვა, ძველი აღმოსავლეთის რომელი სახელმწიფო წარმოიქმნა მცირე აზიაში? და აქაც არის ჩამონათვალი ფინიკიის, ირანის, ურარტუს, ხეთების და თქვენ მიერ შესწავლილი მასალიდან ალბათ უკვე შეძლებთ რომ გასცეთ ამ კითხვას პასუხი და სწორი პასუხია დ ხეთების სახელმწიფო, რადგანაც თქვენ იცით, რომ ის სწორედ ხეთები ცხოვრობენ მცირე აზიაში. მეშვიდე კითხვა, სხვა მიზეზებთან ერთად რამ განაპირობა დარიოს პირველის გადაწყვეტილება გაელაშქრა ათენზე? ა. ათენმა დახმარება აღმოუჩინა სპარსელთა ბატონობის წინააღმდეგ აჯანყებულ მცირე აზიულ ბერძნულ პოლისებს. ბ. ათენის როგორც საბერძნეთის დედაქალაქის დაპყრობა მთელი საბერძნეთის დამორჩილებას ნიშნავდა. გ. ათენის სტრატეგიული მდებარეობის გამო მხოლოდ მისი აღების შემთხვევაში შეძლებდა ლაშქრობას ევროპისკენ და დ. ათენის მეთაურობით შექმნილი ბერძნული პოლისების საზღვაო კავშირი აბრკოლებდა სპარსული სავაჭრო გემების მიმოსვლას. ეხლა აქ მე მიწევს გავიხსენო როგორ და რა მიზეზის გამო დაიწყო დარიოს პირველმა ათენზე ლაშქრობა და აქვე უნდა გაგახსენდეს ყოველ შემთხვევაში თქვენი ცოდნიდან გამომდინარე, რომ სპარსელების წინააღმდეგ აჯანყდნენ იონიელი ქალაქები და ეს იონიური ქალაქები ბერძნულ პოლისებს წარმოადგენდნენ და შესაბამისად ამ კითხვაზე სწორი პასუხი იქნება ა. ათენმა დახმარება აღმოუჩინა სპარსელთა ბატონობის წინააღმდეგ აჯანყებულ მცირე აზიულ ბერძნულ პოლისებს. შემდეგი შეკითხვა, მერვე კითხვა, რა იყო დარიოს პირველის მიერ განხორციელებული ადმინისტრაციული რეფორმის შედეგი? მე წინა ჩართვაზე გთხოვეთ, რომ განსაკუთრებულად ყურადღება მიაქციოთ ხოლმე პირობებს, შეკითხვის პირობებს და ამ შემთხვევაშიც ნახეთ, რას გეკითხებიან. დარიოს პირველის მიერ განხორციელებული რეფორმის შედეგი, რა მოიტანა შედეგად ამ რეფორმამ? გახშირდა აჯანყებები დაპყრობილ ქვეყნებში, გაიზარდა ქურუმთა გავლენა ადგილობრივ მმართველებზე, დაკნინდა ვაჭრობაზე დამყარებული ეკონომიკა და გაძლიერდა ცენტრალური ხელისუფლება და ამ შემთხვევაში სწორი პასუხი გახლავთ დ. გაძლიერდა ცენტრალური ხელისუფლება. სწორედ ამას ემსახურებოდა დარიოსის რეფორმებიც. და როგორ ადმინისტრაციულ ერთეულებად დაყო დარიოს პირველმა სამეფო, ამაზე უკვე ვისაუბრეთ განმეორდა და ოღონდ სხვანაირი ფორმულირებით სატრაპიებად კი ბატონო. მეათე კითხვა, რა გახდა დიაოხის განადგურების მიზეზი? მეზობელ სახელმწიფოებთან დაპირისპირება, სტიქიური მოვლენით გამოწეული ნგრევა, მომთაბარეთა სისტემატური შემოსევები თუ მრავალწლიანი მოუსავლიანობა. აი აქ გამოგადგება სხვათა შორის ის მეთოდი, რომელიც მე გიხსენეთ, ანუ გამორიცხვის მეთოდი. რა თქმა უნდა, ახლა ჩვენ გვახსოვს, რომ დიაოხი სტიქიური მოვლენებით ნამდვილად არ დანგრეულა, არც მრავალწლიანი მოუსავლიანობის შედეგად და
შეიძლება დამაფიქროს მომთაბარეთა სისტემატურმა შემოსევებმა, მაგრამ ამ შემთხვევაში მე გავიხსენებ დიაოხის განადგურების მიზეზს. დიაოხი, გახსოვთ, გაიყო ურარტუმ და კოლხამ და ეს გახდა სწორედ დიაოხის განადგურების მიზეზი. შესაბამისად მოვძებნის სწორ პასუხს და ეს გახლავთ მეზობელ სახელმწიფოებთან დაპირისპირება. მე-11 კითხვა, რომელიც სამეფოს განადგურება უკავშირდება, ძველი წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნეში დასავლეთიდან შემოჭრილი ეგრეთ წოდებული ზღვის ხალხების სახელს და ჩამოთვლილია სახელმწიფოები მითანი, ეგვიპტე, სპარსეთი და ხეთები და მე თქვენ დაგაცდით ცოტა ხანი, რომ მოძებნეთ აქ სწორი პასუხი და ალბათ უკვე მიხვდით და გაიხსენეთ ის ინფორმაცია, რომელიც თქვენ უკვე შეისწავლეთ. აქ შეიძლება მიმანიშნებელი იყოს საუკუნე, რომ ძველი წელთაღრიცხვით მე-13 საუკუნეა. შეიძლება გაგახსენდეთ ზღვის ხალხები, რომ აქ ეგეოსის ზღვის ხალხები იგულისხმება და სწორი პასუხია D, ხეთების. და ეს ბოლო დავალება, რომელიც ჩანს ახლა თქვენ ეკრანზე, მე-12 კითხვა, რომელ სამეფოებთან ბრძოლაში განადგურდა ასურეთის სახელმწიფოები ძველი წელთაღრიცხვით მე-7 საუკუნეში, აქაც დაგჭირდება თქვენ ფაქტობრივი ცოდნა, მიდიის და ბაბილონის და ეგვიპტის და ხეთების და ხეთებისა და მიდიის. და იმედია თქვენ უკვე თქვენი ფაქტობრივი ცოდნიდან გამომდინარე, იპოვეთ სწორი პასუხი და ეს გახლავთ მიდიისა და ბაბილონის. გახსოვთ ასურეთის ორი დედაქალაქი, აშური და ნინევია ძველი წელთაღრიცხვით 614 და 612 წლებში გაანადგურა ახალ ბაბილონურმა სამეფომ და მიდიამ სკვითების დახმარებით. აი ეს ინფორმაცია გამოგადგებათ იმისთვის, რომ იპოვოთ აქ სწორი პასუხი. მე-13 შეკითხვა. რომელ სახელმწიფოსთან ბრძოლაში განადგურდა დიაოხი? წინა შეკითხვა იყო, მიზეზი რა იყო დიაოხის განადგურებისა და აქ რომელ სახელმწიფოსთან ბრძოლაში განადგურდა დიაოხიო? აქ ჩამოთვლილია ასურეთი, ხეთები, ურარტუ და სპარსეთი და თქვენ ეხლახანაც გავიხსენეთ, რომ დიაოხი კოლხა და ურარტუმ გაიყო. შესაბამისად პასუხებში მე ვეძებ ურარტუს, ვიპოვე კიდეც, ანუ მე-13 კითხვის სწორი პასუხი გახლავთ G. მე-14 შეკითხვა. ვის ეკუთვნის ცნობა სპარსეთის სამეფოს სატრაპიებად დაყოფის შესახებ? და ჩვენ წინა გაკვეთილზე, წინა შეხვედრაზე ვახსენეთ ეს ისტორიკოსი, რომელიც მოგვითხრობს, რომ სპარსეთი დაყოფილი იყო 20 სატრაპიად და 70 ხალხად და რომ მე-19 სატრაპიაში შედიოდა კოლხეთი. ეს ისტორიკოსი გახლავთ, იმედი მაქვს, რომ თქვენ უკვე ამოიცანით სწორი პასუხი, გახლავთ ჰეროდოტე. მე-15 შეკითხვა, რომელი სახელმწიფოს ოფიციალური რელიგია იყო ზოროასტრიზმი? შესაბამისად ჩვენ წინა განკვეთილზე, როდესაც აქემენიანთა ირანზე საუბრობთ, იქაც ვახსენეთ ეს რელიგია. პასუხების ჩამონათვალში თქვენ გვხვდებათ სასანიანთა ირანი, აბასიანთა სახალიფო, პტოლემაიოსების ეგვიპტე და პონტოს სამეფო. და ალბათ გახსოვთ თქვენ მიერ უკვე შესწავლილი მასალიდან და სწორი პასუხი გახლავთ ა, სასანიანთა ირანი. ამით დავასრულოთ ბავშვებო ჩვენ უკვე დღევანდელი შეხვედრა და დღევანდელი შეხვედრა ძირითადად დასრულებულად შეიძლება ჩაითვალოს, განვიხილეთ უკვე შესაბამისი დავალებები და თეორიული მასალა და მე თქვენ ამით გემშვიდობებით ნახვამდის.